დილა მშვიდობისა ყველას, საქმიან პარასკევს ვიწყებთ, ყველას 8 მარტს გილოცავთ. Აბა თუ მივხვდებით რატომ ქალბატონებს განსაკუთრებით? დიახ, იმიტომ რომ გაზაფხულის ოფიციალურად უკვე მერვე დღე არის, ყველას წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მაშ ასე ხადაგიძე გამოკითხულია საქალაქო სასამართლოში ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტის გამოკითხვა 11 წლის წინანდელ ტრანზაქციასთან დაკავშირებით. დაახლოებით 1 საათი გაგრძელდა. გიორგი ხადაგიძე კმაყოფილია გამოკითხვაზე, რომ ადვოკატის გარეშე მივიდა. საქმის პროკურორი კი ამბობს, რომ დამატებითი ინფორმაცია ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტისგან გამოკითხვისას არ მიუღიათ. ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრებმა გუშინ ღია დანაკლიის პროექტთან დაკავშირებით რამდენიმე მიმართულებით გააკეთეს კომენტარები, ვინ ასრულებს და ვინ არ ასრულებს პროექტით გათვალისწინებულ ვალდებულებებს კერძო სექტორის პოზიციასთან შეუთანხმებლობის პარალელურად სინქრონულად არც სახელმწიფო უწყებების ხელმძღვანელების კომენტარებია. TBC ჯგუფის ირგვლივ ყველას ჰქონდა აზრის გამოხატვის სურვილი, თუმცა პოლიტიკოსების არასწორმა მესიჯებმა ბიზნესმენებს დაუკარგეს სურვილი, რათა ჩაერთონ ამ პროცესებში. ამის შესახებ BMG-თან ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ ისაუბრა, მისი თქმით ბიზნესი ჩუმად არ არის და მან ზუსტად იცის, როდის თქვას საქმიანი. TBC განცხადებას ავრცელებს და მოუწოდებს საზოგადოების დაინტერესებულ პირებს თავი შეიკავონ მტკიცებით ფორმაში განცხადების გაკეთებისგან, დაიცვან ეთიკურობის და ობიექტურობის მაღალი სტანდარტი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის გიორგი ქობულიას განცხადებით, ინვესტორებს სამინისტროში ერთი ფანჯრის პრინციპით მოემსახურებიან. საგარეო საქმეთა სამინისტროს მონაცემებით საქართველოსა და ფიჯის რესპუბლიკის მთავრობებს შორის ორდინალური, სამსახურებრივი და დიპლომატიური პასპორტის მფლობელთათვის უვიზო მიმოსვლის შესახებ შეთანხმებას მოეწერა ხელი. ფიჯიში ვერ, მაგრამ აი ღამის ეკონომიკის ფარგლებში 8 მარტიდან ყოველ პარასკევს და შაბათს ღამის 12 საათიდან დილის 6-მდე მეტროსადგურ ახმეტელის თეატრიდან მეტროსადგურ ვარკეთილამდე ღამის ავტობუსი მუშაობას განაახლებს. ევროპული სატრანსპორტო პლატფორმა Taxify სახელს და ლოგოს იცვლის, კომპანიამ მომსახურება გააფართოვა და ავტომობილებითა და მოტოციკლეტებით მგზავრობის გარდა მომხმარებელს ასევე სკუტერით მგზავრობის სერვისაც შესთავაზებს. Taxify-ში იტყობა რაღაც გაიგეს, რომ ჩვენთან რეკონსტრუქციები მიმდინარეობს დედაქალაქში საკმაოდ სერიოზული და მიხდნენ, რომ სკუტერებით შეიძლება კარგი გამოსავალი იყოს. ოღონდ ერთი რამ თუ იციან, რომ ზოგჯერ სკუტერსაც უჭირს ამ ქალაქში გადაადგილება არსებული საცობების გამო. დილა მშვიდობის ყველას, 8 მარტს დაგვიდით კიდეც მარტის დასაწყისში, რომ დავიღორებოდი მთელი მარტის განმავლობაში, ისე როგორც დანარჩენი 300 დღის ქალბატონების მილოცვაში და ნუ გაგიკვირდებათ პროლოგის ამგვარად დაწყება. კაილი ჯენერი 21 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადამიანი და ამასთან მსოფლიოში ყველაზე ახალგაზრდა ეგრეთ წოდებული self-made მილიარდერი გახლავთ. მისი ქონება Forbes-მა მილიარდად შეაფასა და ის პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში 2057 ადგილს იკავებს. კარდაშიანების ოჯახის წევრი 21 წლისაა და ის უკვე 3 წელია სამოდელო ბიზნესში აქტიურად არის ჩართული. აქვე აღნიშნავთ, რომ პლანეტის ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერმა ქალმა წელს ქართველი დიზაინერის დებნა გვასალიას კაბაც მოირქვა. მეორე და მესამე პოზიციებზე გადაინაცვლეს დებმა ალექსანდრა და კატერინა ანდრესენებმა, მათი ასაკი 22 და 23 წლის წამდებიან შესაბამისად, თუმცა ქონება მათ მემკვიდრეობით ერგოთ. ნორვეგიელი დები პლანეტის ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერების ტიტულს 3 წლის განმავლობაში ატარებდნენ. მათმა მამამ კომპანია ფერდის აქციები 2007 წელს გადაუფორმა, მამა ენაცვალოთ. დები მილიარდ 400 მილიონს ფლობენ თითოეული. იჩქარეთ მეგობრებო, იჩქარეთ. 24 წლის გუსტავ მაგნარი მეოთხე ადგილზეა, მისი ქონება დღეს 3 მილიარდს შეადგენს. ის მსოფლიოში ორაგულის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი წარმოებელი კომპანიის მეტწილია. მასაც ქონება მემკვიდრეობით მამისგან 2013 წელს ერგო.
სიაში შემდეგი 28 წლის ჯონ კოლისონია, რომელიც ჯერ კიდევ გასულ წელს პლანეტის ყველაზე ახალგაზრდა self-made მილიარდერის ტიტულს ატარებდა თავის ძმასთან ერთად საგადასახადო სისტემის როიცოდეთ, სწორედ კოლისონი გახლავთ Stripe-ის დამფუძნებელი, კომპანია 9 მილიარდზე მეტად არის შეფასებული, ძმების ქონება ამ ეტაპზე $2 მილიარდ აჭარბებს. და თუ კი Forbes ყველაზე მდიდარი ადამიანების 2010 წლის რეიტინგში ქალბატონები მხოლოდ 91 იყო, წელს მათი რაოდენობა 253-ს აღწევს. თუმცა პლანეტის ყველაზე მდიდარი ქალბატონების უმეტესობას ქონება მემკვიდრეობით აქვს მიღებული და ეგრეთ წოდებული self-made კი მხოლოდ რამდენიმე ათეულია. წლევანდელ სიას ახალი ლიდერი ჰყავს ლილია ბეტანკურის მემკვიდრე, ფრანსუაზა ბეტანკურმა პლანეტის ყველაზე მდიდარი ქალბატონის სიაში პირველი ადგილი დაიკავა. ლორეალის მფლობელის მემკვიდრე დედის სიცოცხლის ბოლო წლებშიც განაგებდა მის ქონებას და ეს დღეს თითქმის 50 მილიარდიან ქონებას ფლობს, 59 მილიარდ 500 მილიონი და სიმდიდრით კი მე-15 ადგილს იკავებს საერთო ჩამონათვალში. 2017 წელს ლორეალის კაპიტალიზაცია Forbes-მა 107.5 მილიარდად შეაფასა, რამაც მას პლანეტის უმსხვილესი 2000 კომპანიის 198 ადგილი არგუნა. რაც შეეხება ლილიან ბეტანკურს, ის გასულ წელს გარდაიცვალა, ის საუკუნის წინ მამის მიერ დაარსებული კომპანიის 33% ფლობდა. ლილიან ბეტანკური Forbes-ის მილიარდერთა სიაში პირველად 87 წელს მოხვდა, მაშინ მისი ქონება მილიარდში ადგენდა. მისი მმართველობის პერიოდში ლორეალი გლობალური კოსმეტიკურ გიგანტად გადაიქცა, რომლის თანამშრომელი დღეს 99300 ადამიანია და კომპანიის გაყიდვებმა მინდა გითხრათ გასულ წელს მარტო 28.5 მილიარდი დოლარი შეადგინა. მის პორტფელში 34 ბრენდი შედის, Maybelline, Casey, Kili, IT, წლევანდელ რეიტინგში მეორე ადგილზე ელის ვოლტონმა გადაინაცვლა, ამ შემთხვევაში უკვე ელისი 11 არცნაკლები Walmart-ის დამფუძნებლის სემ ვოლტონის ერთადერთი ქალიშვილია და მისი ქონება 44 მილიარდ 400 მილიონს უტოლდება. პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში ის მე-17 ადგილს იკავებს. მესამე ადგილზეც გეტყვით ბარემ ტკბილეულების მწარმოებელი კომპანიის მარსის თანამფლობელი ჟაკლინ მარსია. აი საჩვეულებრივი ქალბატონი 24 მილიარდ დოლარის ქონებას ფლობს და ის პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში, ანუ მამაკაცებიან ქალბატონებიანად 33 ადგილს იკავებს. მარსმა მესამე ადგილი სიუზან კლატელს ჩამოართვა. სიუზან კლატელი, რომელმაც სიაში მე-5 ადგილზე გადაინაცვლა 21 მილიარდი დოლარით და მე-4 ადგილზე კი იან ხუანია, რომელიც 22 მილიარდ დოლარს ფლობს და თან მან ქონების მემკვიდრეობაც მიიღო 2007 წელს. კერძოდ საუბარია Country Garden Holdings-ის 57%-იან წილზე. გუშინ GBC-ზე ამოვიკითხე საინვესტიციო მიმზიდველობით წლის პროდუქტი იშვიათი სახეობის ვისკია. ესეთია Knight Frank-ის დასკვნა, რომელმაც ახალი ყოველწლიური რეიტინგი The Wealth Report გამოაქვეყნა. რეიტინგი ასახავს პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების მიერ აუქციონზე გადახდილ თანხას და აღმოჩნდა, რომ რარიტეტული სორტის ვისკი ყველაზე მომგებიანია და მისი ღირებულება ერთ წელიწადში არის 40%-ით გაზრდილი. და მაღალი საინვესტიციო მიმზიდველობა აჩვენა ასევე ღვინომ, ხელოვნების ნიმუშებმა და ავტომობილებმა. აი შოტლანდიურ ვისკიზე ფასის ზრდა აზიის ბაზარზე მოთხოვნის ზრდამ განაპირობა. ინდოეთში, ჩინეთსა და სინგაპურში გასული წლის პირველ ნახევარში ვისკის რეალიზაციის მაჩვენებელი შესაბამისად 44, 35 და 24%-ით გაიზარდა. ყველაზე ძვირად ღირებული 1926 წლის მოსავლით დაყენებული მაკალანია, რომელმაც ირლანდიელი მხატვრის მაიკლ დილონის მიერ ასე ვთქვათ ხელით არის მოხატული. ეს ბოთლი კრისტის აუქციონზე 1,200,000 ფუნტად გაიყიდა. ერთი ბოთლი მაკალანი. ვისკის კვალდაკვალ ინვესტიციების ჩასადებად მინდა გითხრათ ამ The Wealth Report-ის მიხედვით პოპულარული გახდათ მონეტები. აქ წლიური ზრდა ფასის არის 12%, ღვინო და ხელოვნების ნიმუშები 9%, დუდუკი და ის არაო, მაგრამ საათები 5%, ავტომობილები 2%, ავეჯი 1%, ფერად ბრილიანტებსა და საფოსტო მარკებზე ფასი არ გაზრდილაო. საიუველირო ნაწარმოებზე კი ფასის კლება დაფიქსირდა. საყვალიაში კი ესეთი ამბებია, მათ შორის კარგიც.
სარეიტინგო სააგენტომ უმსხვილესი გადამზიდავის საქართველოს რკინიგზის რეიტინგი B+-დან BB- დონემდე გაზარდა. მინუსზე ნუიძაბებით ეს გაცილებით წინ გადადგმული ნაბიჯია, ვიდრე ნებისმიერი პლუსის დასახელება. პროგნოზით სტაბილური, ცვლილება საქართველოს სუვერენული რეიტინგის BB-მდე გამზდამდე ამ ზრდამ განაპირობა. სააგენტო მიუთითებს, რომ საჭიროების შემთხვევაში სახელმწიფო კომპანია შესაბამისად ხარდაჭერასაც მიიღებს სახელმწიფოსგან და ჩვენ უკვე ვიცით, რომ ეს მინიმუმ 15 მილიონი ლარი იქნება. შეფასება ასევე ასახავს საქართველოს რკინიგზის პოტენციური დეფოლტის შემთხვევაში ზომიერ სოციალურ-ეკონომიკურ და ძლიერ ფინანსურ შედეგებს, როგორი ვორდინგია. რაც ფიჩის შეფასებით გაართულებს კაპიტალის მოდერნიზაციის პროგრამას და საქართველოს ეკონომიკის გრძელვადიან პერსპექტივას. ფიჩი ელის, რომ 2019-22 წლებში დასტაბილურდება საქართველოს რკინიგზის საოპერაციო მაჩვენებლები და ფულადი ნაკადების გენერირება, მათი შეფასებით EBITDA 2018 წელს 170 მილიონი ლარი იქნება, 2022 წლისთვის კი EBITDA 220 მილიონ ლარს მიაღწევს. წარმატებები თქვენ. ამასობაში საქართველოს კიდევ ერთი სტრატეგიული პარტნიორი EBRD ჩვენს მთავრობასთან მართავს შეხვედრებს, სხვათა შორის ასევე სხვადასხვა დანაშაულში ინკრიმინირებული თავის დოშზე სუმა ჩაგრაბარტი აცხადებს, რომ საქართველოს EBRD-ისთვის წარმატების ერთ-ერთი მაგალითი ქვეყნად რჩება. სხვათა შორის ამბობენ, რომ ეს გამოძიების დაწყება სუმა ჩაგრაბარტის მიმართ სრულად იყო ორკესტრირებული, რადგან ეს უკანასკნელი რუსეთის მიმართ განხორციელებული საქციების გამო საინვესტიციო პროექტების დაფინანსებისგან რუსეთის ფედერაციაში მკვეთრად იკავებდა თავს და აგორდა კიდეც. EBRD-ის შეხვედრა დაადასტურა, რომ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებთან შეხვედრისას, რომ ყურადღება მომავალში კვლავ ენერგეტიკულ პროექტებს მიექცევა. ხაზი გაესვა ასევე ენერგეტიკის სფეროს სწორი განვითარების მნიშვნელობას, ქვეყნის მდგრადი განვითარების და ენერგოდამოუკიდებლობის უზრუნველყოფისთვის, ასევე შეხვედრის მნიშვნელოვანი ნაწილი დაეთმო განათლების სფეროში მიმდინარე რეფორმებს. მინდოდა გითხრათ, რომ EBRD-ის პრეზიდენტმა საქართველოს პრემიერ-მინისტრს რეფორმის პროცესში სრული მხარდაჭერა აღუთქვა და ისიც თქვა, ხაზგასმითაც, რომ კაი რამეს აკეთებთ თქვენო ანაკლიის სახითო და ასე გააგრძელებთო. მიუხედავად იმისა, რომ სრულად ქართული მედია ატოტმანებს საქართველოს მთავრობის ცალკეულ წევრებს შესაძლო გადადგომასთან დაკავშირებული კითხვებით, მე ესეთი კითხვები დიდად სიმართლე გითხრა და არ მაწუხებს და ამის მიზეზი ბევრჯერ მithქვამს. ჩვენ თავარია დავინახოთ ყველანაირი პოზიტიური ცვლილებები, სხვა შემთხვევაში ეს არის უბრალოდ არათანმიმდევრობა და არამიმართება იმ ხედვებიდან გამომდინარე, რომელსაც თითეული მოსული ახალი სახელმწიფო მოხელე აფიქსირებს. და მე რა რომ უკვე აპრობილებული პრაქტიკაა მათ შორის წილხვედში, რომ ეს ამბავი, ანუ ცვლილებები მთავრობაში ჯერ მედიით იტესტება და შემდეგ უკვე ხორციელდება. მოკლედ, გადადგომას უარყოფს გიორგი ქობულიაც, მიხეილ ბატიაშვილიც, სხვათა შორის მიშას მიმართულებიდან გამომდინარე, ანუ გულისხმობ სხვა ყველაფერთან ერთად, ის ჩემთვის უფრო ამ შემთხვევაში განათლების მინისტრია პირველ რიგში, ვიდრე სხვა და საკმაოდ გრძელი თანამდებობა, რაც მას ანდეს. მოკლედ, გუშინ განათლების მიმართულებით ბახტაძის კაბინეტმა ეროვნულ ბიბლიოთეკაში პრეზენტაცია გამართა და გამოაცხადა, რომ განათლების სფეროში მიმართული დაფინანსება მაქსიმუმ 2022 წელს მიაღწევს, როცა ჩვენ გავალთ მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-იან ნიშნულზე ხარჯისა, რაც ქვეყნის ბიუჯეტის მეოთხედს შეადგენსო. მოусმინეთ. სრულფასოვანი განვითარების შესაძლებლობა. ის, რაც დაძლევისთვის ბრძოლას გახლავთ, ჩვენთან იქნება ყველაზე ხარისხიანი უმაღლესი სასწავლებლები. საქართველოს უნივერსიტეტები მოხვდებიან საერთაშორისო ტოპ რეიტინგებში და აღარ იქნება საჭირო, რომ ჩვენი შვილები და მომავალი თაობა საზღვარგარეთ გავგზავნოთ ბაკალავრის თუ მაგისტრის დიპლომის მისაღებად. შესაბამისად, ხარისხიანი და კონკურენტუნარიანი უმაღლესი განათლება იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი და არა პრივილეგია. ეს რაც მიმდინარეობს ეხა მუშაობა, მიმდინარეობს იმაზე, დღეს რაც უნდა დავაანონსეთ, რომ ამ მიმართულებით დაიწყოს, რაც შეიძლება აქტიური მუშაობა, რაც შეიძლება მეტი ამ სფეროს სპეციალისტის, ექსპერტების კიდე მეტი ჩართულობით. დღევანდელი გადაცემის მომზადებისას ტრადიციულად რამდენიმე
პორტალს გადავხედე ვებგვერდს ქართულ საერთაშორისოსაც და აღმოვაჩინე კოლეგებთან კომერსანტ ჯიზე ბიზნესი ირაკლი ღარიბაშვილის პარტია ქართული ოცნების პოლიტიკურ მდივნად დაბრუნებას და მის პრემიერ-მინისტრობის პერიოდს აფასებდა. შეფასებები ტრადიციულად სუბიექტურ, ობიექტურ და ყველაზე რეალისტურ კონფორმისტულ ზღვარზეც გადიოდა. იხსენებენ როგორც წარმატებულ მინისტრს, როგორც პროექტი აწარმოეს საქართველოში მამამთავარს, ყავს კრიტიკოსებიც ბიზნესში. ისეთებიც, რომელსაც საერთოდ რეფორმაც კი არ ახსენდება ირაკლი ღარიბაშვილის მიერ ინიცირებული. მე მაგალითად მყავს ძალიან ბევრი ნაცნობი ბიზნესმენი, სხვათა შორის ჩემზე გაცილებით ასაკოვანიც და გამოცდილიც, რომლებიც პირდაპირ მიანიშნებენ, რომ ღარიბაშვილი გამორჩეული პრემიერ-მინისტრი იყო, მათ შორის კომუნიცირების თვალსაზრისით და ყოველთვის ინტერესდებოდა მათი პრობლემებით. ეს ასეა და ჩვენ სრული ინფორმაცია უნდა დავდოთ სრული ობიექტურობისთვის პერსონებთან დაკავშირებით. აქ კი რაც მე დავიწყე ამ შეფასებებზე, ის კი არ არის მთავარი, როგორი შეფასებები გააკეთა ქართულმა ბიზნესმა, ქართული ოცნების პოლიტიკური მდივნისა. აქ პრობლემა ის არის, რომ დღეს უფრო აქტუალური მათთვის და ღირს არის საპასუხოდ აღმოჩნდა ეს თემა, ვიდრე მაგალითად საუბარი ანაკლიას პროექტზე ან TBC ჯგუფის გარშემო შექმნილ ვითარებაზე. მე არ შევუდგები ახლა ჩემი მოსაზრებების ტირაჟირებას ქართული ოცნების პოლიტიკურ მდივანზე. მან მისცა ძალიან მაგარი ინტერვიუ ტევ პირველს და ინგა გრიგოლიას პირადად ინგას საავტორო გადაცემა რეაქციაში და ჩემი სრული რეაქცია მაძლევს კიდევ ახლა ერთის თქმის აუცილებელ საშუალებას, რომ 8 მარტი ისე მოირგო ამ არჩეულებრივმა ოჯახმა, რომ თავიდან ბოლომდე არის ასოცირებული ინგა გრიგოლიასთან. არ ვიცი ხა რამდენად სწორია, რომ ჩემი მილოცვა ინგას დაბადების დღიდან გამომდინარე კეთდება საქართველოს ოცნების პოლიტიკური მდივნის ფონზე, რომელიც მარდათ მოაშთო ჩვენმა დილის საეთერომ, მაგრამ მინდა გამორჩეულ ადამიანს, რომელიც მართლა ეპოქას ქმნის ქართულ ჟურნალისტიკაში, არის არქივარიუსი უამრავი პროცესებისა, მაგრამ ამ ყველაფრის მიმართ, რასაც თქვენ ეკრანზე ხედავთ, ეს არის გამორჩეული ადამიანი, ერთგულებით, მიმართებით, ადამიანი, რომელსაც შეგიძლია უბრალოდ ენდო, ადამიანი, რომელიც არის გამორჩეულად მაგარი ოჯახიშვილი და მე მას ყველაფერს საუკეთესოს ვუსურვებ. ყველა იმ სიხარულით, განცდით, რომელიც იყო, არის და იქნება და რომელსაც ყველაფერს ზუსტად ისე გაუმკლავდება მომავალში, როგორც აქამდე უმკლავდებოდა ნებისმიერ გამოწვევას ცხოვრებაში. ინგა გრიგოლიას დაბადების დღეა და ულოცავ მას BMG-ის გუნდის სახელით. უბრუნდები ბიზნესმენებთან დაკავშირებულ თემას და მთავარიც, მოკლედ, რაც სამიოდე დღის წინ თქვი და წამითაც ამეპარებოდა ეჭვი, რომ იშვიათი გამონაკლისების გარდა მიმდინარე პროცესებზე, როცა გაცილებით მეტი ხდებოდა, ვიდრე მუდმივი როქირებები ქართულ ოცნებაში, რაც შეაფასეს, ხო, ეხლა როქირებებია, აბა რა არის? ეს არ არის ცვლილებები, ეს როქირებებია. და ამ ცვლილებების მოლოდინი პოსტსაარჩევნო, ანუ პრეზიდენტის უმძიმესი არჩევნების შემდეგ ეს როქირებები ძალიან სერიოზულ დევალვირებას განიცდის. ფაქტია, რომ პირველი და ვერც მეორე ტურის შემდეგ ვერც ხელისუფლება და ვერც ოპოზიცია დიდად ჭკუა ვერ ისწავლეს შეცდომებზე. და ისეთი შეცდომები კი, როგორც ჩემი მეგობარი პღ იტყოდა, ნამდვილად არ მოსულა. არ მოსულა და არც არის სწორი. ზოგადად ბევრი უნდა ვისაუბროთ ყველაფერზე, რაშიც კომპეტენცია და აზრი მოგვეკითხება, რომ მერე ჩვენმა დუმილმა და სრულიად ბუმერანგულმა დუმილმა, რადგან უმრავლესობა ვდუმდით დღევანდელი ფიგურანტების ჩათვლით, მერე საკუთარ თავზე არ ვიწვნიოთ ანალოგიური. ბიზნესი არ არის რევოლუციონერების გუნდი. მაგრამ ეს არის ევოლუციონერთა კასტა, რომელთა საზოგადოებრივი დანიშნულებაა და мотиваციაც, რომ რევოლუციური ტემპებით შექმნან დოვლათი და როგორც ჩვენი კარგი მეგობარი დავით გზირიშვილი იტყოდა, ამის მიზეზი ერთ-ერთი რის გამოც ეს ყველაფერი ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის ის, რომ გადასახადის გადამხდელები საკუთარ უფლებებზე ძალიან დაბალი კულტურით ზრუნავენ. თუ ზრუნავენ საერთოდ, როგორ გინდა არ დაეთანხმო. ზუსტად ასეა.
ჩვენი სუპერ საინტერესო ინტერვიუ გიორგი გოცაძესთან, აკაკი ზოიძესთან, დავით გზირიშვილთან, ანუ ფონდ კურაციოს ძველ გუნდთან, რომელიც მე და ელენე კვანჭილაშვილმა ჩავწერეთ. დღეს სიხილავთ ვგონებ ანალიტიკის ავტორი და დირექტორი აპირებს მის თქვენთვის ტირაჟირებას. მოდი ვნახოთ მცირედი ამონარიდი. ნამდვილად ის შემთხვევა, როდესაც სალკე მართლა ძალიან საინტერესო რესპონდენტები ხართ და ყოველთვის გვიხარია, როცა ჩვენთან ხართ. დღეს ვნახავთ ერთად რა გაერთიანებთ და რა არა. არც მაშინ გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. ხო. და კიდევ ერთი ამბავიც მინდა გითხრათ. სხვაჩვენს უშლის სატელევიზიო გიგანტი ORT აქციონერებს უკვე საბოლოოდ იცვლის. თავის 20%-იან წილს არხზე საბოლოოდ ემშვიდობება მილიარდერი რომან აბრამოვიჩი და მისი მყიდველი VTB კაპიტალია. ამაზე ინფორმაცია საჯარო რამდენიმე დღეში გახდება. მიზეზი გაყიდვისა გახლავთ ცვლილებები რუსეთის ფედერაციის კანონმდებლობაში, რომელიც უგზალავს არარეზიდენტ ან უცხოელ მოქალაქეებს ფლობდნენ ადგილობრივი მედია საშუალებების 20%-ზე მეტ. შეგახსენებთ, რომ მილიარდერმა აბრამოვიჩმა, რომელმაც ბორის ბერეზოვსკისგან 150 მილიონ დოლარად შეიძინა ჯერ კიდევ 2000 წლებში 59% რუსეთის მთავარი სატელევიზიო არხისა, ბოლოს 20%-ს ფლობდა და სულ ახლახან შარშან აბრამოვიჩმა კი მიიღო ისრაელის მოქალაქეობა, რაც მათზე უკვე ავტომატურად ავრცელებს კანონმდებლობით გათვალისწინებულ შეზღუდვებს და შესაბამისად ეს ყველაფერი ამოქმედდა და მან იპოვა მყიდველი, სავარაუდოდ საქმიანი, რამდენად საჯარო იქნება ფასი ამ ყველაფრის გაყიდვისა, ჩვენ უკვე დაუკავშირდით ჩვენს კოლეგებს რუსეთის ფედერაციაში, გულისხმობ Forbes-ის რუსულ ოფისს და ვთხოვეთ, რომ მაქსიმალურად შეესაბამონ ჩვენთვისაც მოიკვლიონ ინფორმაცია ნასყიდობის სავარაუდო ღირებულებასთან დაკავშირებით. ჩვენს თავის დროზე ამ წელს ბიზნესმენები ბორის ბერეზოვსკი და ბადრი პატარკაშვილი ფლობდნენ. კარგი, გადავედით შემდეგ თემებზე. არსებული იმ ფრაგმენტული ინფორმაციით, რაც TBC ბანკის საქმესთან დაკავშირებით საზოგადოებისთვის არის ცნობილი, ფულის გათეთრების ფაქტის მტკიცება გაჭირდება, განაცხადა საქალაქო სასამართლოში გამოკითხვიდან გამოსულმა გიორგი ქადაგიძემ. FAO-ს გენერალური დირექტორის პოსტზე სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრი დავით პირვალიძე იქაჩება. ეს ცნობილია ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის. ვნახოთ, რამდენად გამოვა ეს ყველაფერი. წარმატებები პირვალიძეს 2020 წლის 1 იანვრიდან კი ქვეყანაში დიზელის საწვავის ხარისხი ევრო 5 სტანდარტებამდე აიწევს. პრინციპში ეს არის ამბავი, რაც მინდოდა რომ უკვე თქვენთვის მეთქვა, როგორც შესავალი და ჰედლაინი. ამასობაში კი უკვე წარმოგიდგენთ და ხაზი მინდა გაუსვა თავიდანვე, რომ ჩვენთან ერთად სტაბილურად დილით ანალაპიაშვილია. სტაბილურად დილამშვიდობისგან ტრენდულადაც ხო დილამშვიდობის გიორგი მე მაქვს ესეთი კითხვა რა ვფიქრო შემდგომ მინდა გამოვახმოვრო რა კითხვას დამისვამ ნასყიდობასთან დაკავშირებით რომელიც რუსულ არხს უკავშირდება აბრამოვიჩი ხო ამ თემას უბრალოდ გამახსენდა ამბავი რომელიც გუშინ დაიწერა ძალიან აქტიურად რომ რუსეთში მიიღეს კანონი რომლის თანახმადაც სოციალურ ქსელებში ანუ ინტერნეტში მთავრობის გაკრიტიკება ეკრძალებდა რა მნიშვნელობა აქვს მილიქნება შესაბამისად რომელიმე მედია საშუალების ფლობელი. რას ფიქრობ გუშინ გვიაღამით გავრცელებულ ინფორმაციაზე? ინფორმაცია რა, ეს არის სინქრონი, რომელიც ჩაწერილი არის მიმართვა, რომელიც ჩაწერილი არის ფრესკოს დამფუძნებლის ვასილ სოფრომაძის სათავო ოფისში, სადაც მან ეს იყო მესამე თუ უკვე მეოთხე გამოსვლა იმ ბიზნესმენებისა, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ გამოეხმაურონ არა TBC ბანკის მიმდინარე თემას, არამედ მათზე ყველაზე იმოქმედა პოლიტიკოსების მოწოდებებმა. მე მინდა რომ ჩვენმა საერთოდ გაამზადოს მცირედი ამონარიდი ფრესკოს დამფუძნებლის ვასილ სოფრომაძის გუშინდელი ტელემიმართვიდან. ამ მიმართვაში საუბრობს ის იმ თემაზე, რომელთან დაკავშირებით მან ბრიფინგი გამართა რამდენიმე თვის წინ, ეს იყო ჯერ კიდევ 2018 წლის მიწურულს, თუმცა ამ თემას არც ისე დიდი ტირაჟირება მოჰყოლია, არც თავად უაქტიურია, ცოტა მოგვიანებით და აღარც მედიას მიუქცევია ყურადღება. ჩვენმა მაყურებელმა ეს ბრიფინგიც მოისმინა, მაშინ პასუხებიც ვეძიეთ. მოდი სანამ ხორციელ სოფრომაძეს ვიხილავთ ამ თუ BMG-ის სხვა სტუდიებში, მოვისმინოთ რაზე საუბრობს
ფრესკოს დამფუძნებელი, რომელსაც საკმაოდ სერიოზული გამოცდილება და პორტფელი აქვს ზურგს უკან, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მის საზღვრებს გარეთაც ბიზნესის კეთებისა. რა აწუხებს ვასილ სოფრომაძეს? მე ვასილ სოფრომაძე არ ვარ გაჩერებული. მე ხმას ვიღებ, მე ვლაპარაკობ, მე ვიბრძვი და მე რა რომ მე ერთი წელიწადია უკვე დაკიდებული ჰაერში ვყავარ ფინანსთა სამინისტროს საგადასახადო სტრუქტურებს, რომლებაც ყველა რეგლამენტის დარღვევით ვერ დადეს საგადასახადო დასკვნა. ვინაიდან აბსოლუტურად იციან, რომ არ შეეფერება სინამდვილეს. მათ არც იმამ უშველა, რომ ჩვენ მოვიწვიეთ დიდი 4-იდან მსოფლიოში ცნობილი აუდიტორული კომპანიების დიდი 4-იდან ერთ-ერთი და მან დადო დასკვნა, რომელმაც ქვაზე არ დატოვა ყველა იმ შენიშვნებიდან, რომელიც საგადასახადო სტრუქტურებმა ჩვენ წაგვიყენეს. მე რა რომ მე ამის შესახებ ღიად ვილაპარაკე. მე რა რომ მე პროკურატურაში შევიტანე ჩემი საჩივარი. მე რა რომ მე ფინანსთა მინისტრის წერილი მივწერე. მე რა რომ მე ამაზე ღიად ვილაპარაკობ, რამე შეიცვალა, რამე მოხდა. რას გეუბნებით თქვენ ჩვენ? მე თქვენ მოგვართათ პოლიტიკოსებს. აბსოლუტურად ჩვენი გადასახადებით, ჩვენი თანხებით დაფინანსებულები. დადიხართ ჩვენს ავტოგასამართ სადგურებში და ასხავთ ბენზინს. დადიხართ ჩვენს მარკეტებში და ყიდულობთ პროდუქციას. დადიხართ ჩვენს ბანკებში და ღებულობთ მომსახურებას. ჩვენ გეუბნებით ამას? თქვენ მიიყვანეთ ეს ქვეყანა აქამდე. თქვენ ბატონებო, ყველა თქვენთაგანმა გინდა ოპოზიციამდე, გინდა არა ოპოზიცია, ერთმანეთში კიკლაობით, ერთმანეთში გაუგებრობებით. რა გინდა თქვენ? რა გინდათ, რომ ამ შიერმა ხალხმა მე ჩემი ეხა ხალხის სახელით გავლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ იმას, ასაც მე ვგზნობ, რომ ხალხს მოსაც უჭირს ღერღილზე და სიმინდის ქვილზე და 5-10 ლარზე მოგცათ ხმა. თქვენ არ იცით, როგორი პოლიტიკოსები ხართ თქვენ? და საიდან მოხვედით და როგორ მოხვდით პარლამენტში, არ იცით? რა გინდა ჩვენგან? რა გავაკეთოთ? გეკითხებით, რა გავაკეთოთ? გეუბნებით საკუთარი თავი დაიცავითო? ველური დასავლეთია? ვინჩესტერი არ ვიღოთ ხელში? რა გინდათ რომ გავაკეთოთ? ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ თუ რამე არასწორად ხდება, არ უნდა იყოს სასჯელი. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ გამოიძიეთ, დაუმტკიცეთ და დასაჯეთ. სად არის პრეზუმპცია, რომ ადამიანი თავიდან მართალია? თქვენ უნდა დაუმტკიცოთ. რა გავაკეთოთ ჩვენ? მე ვასილ სოფრომაძემ რა გავაკეთო გარდა იმისა, რასაც ვაკეთებ? არაფერი. გარდა იმისა, რომ ვიშრომოთ, ვაკეთოთ ჩვენი საქმე და არავინ შეგვიშალოს ხელი. უმთავრესი. საუკეთესო კანონმდებლობის გარდა ალბათ იდეალური გამოსავალი იქნებოდა, რომ არ იყოს დისკრედიტირებული და ერთხელ და სამუდამოდ და დროში გაწერილად ჩატარდეს ნორმალური სასამართლო რეფორმა. ალბათ ეს არის მთავარი და ქვაკუთხედი და ამოსავალი. ანა, შენი ახალი ამბების დრო არის და გავაგრძელებ ფაქტობრივად იმ თემატიკას, რომელიც ვასილ სოფრომაძით გავხსნით და ამ შემთხვევაში გუშინდელი საქალაქო სასამართლოდან ამბებით, ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი მედიასთან ღია საუბარში გუშინ საპარლამენტო კომისიის შექმნის იდეის მხარდამჭერად კიდევ ერთხელ დაფიქსირდა. გიორგი ქადაგიძე ამბობს, რომ მან საქალაქო სასამართლოში გამოკითხვის შემდეგ საუბრისას აღნიშნა, რომ არსებობს TPC საქმესთან დაკავშირებული არანაირი სენსიტიური ინფორმაცია, რაც შესაძლოა ბანკისთვის ზიანის მომტანი აღმოჩნდეს, რადგან მნიშვნელოვანი დეტალები საჯაროდ უკვე ნათქვამია და ამავე დროს მან გუშინვე თქვა, რომ იმ ინფორმაციით, რომელიც მედიისთვის და საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომია, საგამოძიებო უწყებას ფულის გათეთრების დამტკიცება გაუჭირდება. როგორც ყოფილი ფინანსური მონიტორინგის სამსახურის უფროსი, შემიძლია ვთქვა, რომ თუ დამატებითი ძალიან სერიოზული მტკიცებულებები პროკურატურის მხრიდან არ იქნება წარმოდგენილი, ფულის გათეთრების ნიშნები ამ ტრანზაქციაში ძალიან რთულად დასანახია. გამოკითხვის დასრულების შემდეგ საქმის პროკურორმა განაცხადა, რომ მათ გიორგი ქადაგიძისგან დამატებითი ინფორმაცია, რომელიც გამოძიებას აინტერესებდა, არ მიუღიათ, რადგან ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტს 2008 წლის მაშინდელი და კონკრეტულად საქმესთან დაკავშირებული აქტის შინაარსი არ ახსოვს. რაც შეეხება კითხვას დაინტერესდა თუ არა გამოძიება ქადაგიძისგან 17 მილიონი დოლარის ტრანზაქციის თემით, ამაზე პროკურორს ჟურნალისტებისათვის კონკრეტული პასუხი არ გაუწია. თავად გიორგი ქადაგიძე კი 11 წლის წინანდელი ამბის გახსენებასთან
პრობლემასთან დაკავშირებით საუბრისას ამბობს, რომ 2008 წლის იმ დროს პრობლემები მას ზედმიწევნით ახსოვს, თუმცა აღნიშნავს, რომ პოსტსაომარ მდგომარეობაში სხვა უფრო მნიშვნელოვანი თემები იყო და კონკრეტული აქტის გახსენება ნამდვილად უჭირს. ამავე დროს მისივე თქმით არ გამორიცხავს, რომ ზედამხედველი ორგანოს, უბრალოდ ის გამორიცხავს, რომ ზედამხედველი ორგანოს მაშინდელი თანამშრომლების მხრიდან სამუშაოს არაჯეროვანი შესრულება ყოფილიყო. გიორგი ქადაგიძე 2008 წელს იყო საფინანსო ზედამხედველობის სააგენტოს თავმჯდომარე. აღნიშნულ პერიოდში ხსენებულ სამსახურს შემოწმებული აქვს TBC ბანკი და შესაბამისად ჩვენ გვაქვს გიორგი ქადაგიძესთან შეკითხვები შემოწმების პროცესთან დაკავშირებით. კონკრეტულად თუ რა შეკითხვები იქნება, ამას დეტალურად ამ ეტაპზე ვერ მოგახსენებ. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ფინანსური სექტორის გადარჩენა. ჩვენი მთავარი მიზანი იყო საომარი მდგომარეობის დროს პანიკის თავიდან აცილება, ფინანსური სტაბილურობის უზრუნველყოფა და მიანაბრეების ინტერესების დაცვა. მე ამაყი ვარ იმითი, რომ მე მომიწია ხელმძღვანელობა ამ პერიოდში ძალიან მაღალი პროფესიული გუნდის, რომელმაც შეძლო მიუხედავად ომისა, ფინანსური კრიზისისა, ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ემბარგოსა, შეენარჩუნებინა ფინანსური სტაბილურობა, შეენარჩუნებინა ფინანსური მდგრადობა იმდაგვარად, რომ არც ერთი თეთრი არ დაკარგულა მიანაბრეების თანხა, რაც არის მთავარი ამოცანა საზედამხედველო სამსახურში. TBC ბანკმა გუშინ განცხადება გაავრცელა და ბანკი ითხოვს და მოუწოდებს საზოგადოებას და დაინტერესებულ პირებს, რომ თავი შეიკავონ მტკიცებით ფორმაში განცხადებების გაკეთებისგან, დაიცვან ეთიკურობის და ობიექტურობის მაღალი სტანდარტი. ბანკი ემსახურება 2 მილიონზე მეტ ფიზიკურ პირს და 100,000-ზე მეტ იურიდიულ პირს. ბანკის მმართველობას ახორციელებს მაღალი კვალიფიკაციის მქონე აღმასრულებელი მენეჯმენტი. TBC ბანკის აქციები ივაჭრება ლონდონის საფონდო ბირჟაზე და შედის პრესტიჟული კომპანიების 250-ულში. საზოგადოებას სურს შევახსენოთ, რომ მიმდინარე ეტაპზე საქართველოს გენერალური პროკურატურის მიერ მიმდინარეობს გამოძიება სავარაუდო სამართალდარღვევის ფაქტზე. ამდენად საზოგადოების მხრიდან წინასწარი შეფასების მიცემა ფაქტის დანაშაულად კვალიფიცირება. TBC ბანკის მოხსენიება ზიანს აყენებს და ლახავს ბანკის რეპუტაციას. სადაო ტრანზაქციასთან დაკავშირებით ბანკსა და ეროვნული ბანკის ერთობლივ მუშაობით კი საკითხი ამოწურულია, აღნიშნულია TBC ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. მე ვიღაცების მოწოდებებზე არ გამოვდივარ, ამ კომუნისტურ მენტალიტეტს რომ ებრძვიან, მოწოდებები იმასთან დაკავშირებით, რომ გამოდით აბა რა არის, ამბობს ბიზნესმენი თემურჭყონია BMG-სთან საუბარში, ის აღნიშნავს, რომ ის აღქმა, რომ ბიზნეს ეშინი არის არასწორი და მისთვის გაუგებარია საერთოდ საიდან მოვიდა ეს განცდა. ბიზნესმენებს სურთ თავიანთი აზრის დაფიქსირება, მაგრამ ამ ტიპის მესიჯები სურვილი დააკარგვინა პოლიტიკოსებმა, ამათ რომ ხმა მოიღეს კრამიტები დაამტვრიეს, სვამს კითხვას თემურჭყონია, რა უფლება აქვს, ვინ არიან, რას წარმოადგენენ და რა სამუშაო ადგილებს ქმნიან, რაში გამოიხატება ეს შიში ბიზნესის მხრიდან და საერთოდ რა შუაშია ეს შიში. ბიზნესი ფიქრობს, მსჯელობს და ელოდება, ამბობს თემურჭყონია და აღნიშნავს, რომ ზოგიერთის საუბარი ძველ პლიადასთან დაკავშირებით მას ეხება, რადგან მხოლოდ ის დარჩა, ორი უდიდესი ბრენდი შემოიყვანეს საქართველოში, მომკა ხაზარაძე კი ჩემი 28 წლის მეგობარია და როგორ შეიძლება რომ არაობიექტური ვიყო, ამბობს ბიზნესმენი. ბათუმის სპორტმა 2018 წელს წვირთბრუნვის 50%-იან ზრდასთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი. პორტის ინფორმაციით გასულ წელს ნავსადგურში 1,189 მილიონი ტონა მშრალი ტვირთები გადამუშავდა. ზრდის დინამიკა კი სასუქების მეტალურგიული პროდუქციის და ნაყარი ტვირთების ზრდამ განაპირობა. გაზრდილია საკონტეინერო ტვირთები და ზრდა წლიურ ჭრილში 18%-იანია. ბათუმის პორტში ტვირთბრუნვის ზრდისათვის ახალი ტერმინალის მშენებლობა დაგეგმილი მონტერნეტთან პარტნიორობით. ამ ტერმინალის საპროექტო სიმძლავრე კი 1,2 მილიონი ტონა იქნება.
2020 წლის 1 იანვრიდან ქვეყანაში დიზელის საწვავის სტანდარტი Euro 5-ის შესაბამისი გახდება. გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის მინისტრმა გუშინ 2019 წელს საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით პარლამენტში ისაუბრა და განაცხადა, რომ განხორციელდება ჰაერის ხარისხის მართვის ევროპული სტანდარტების დანერგვა და სამრეწველო ობიექტებიდან ჰაერის დაბინძურების სანქციების გამკაცრება. ლევან დავითაშვილმა საკანონმდებლო ორგანოში პლენარულ სესიაზე საუბრისას აღნიშნა, რომ 2018 წელს მოსახლეობის მაღალი ინტერესიდან გამომდინარე, ბენზინში ტყვის შემცველობის სახელმწიფო კონტროლი არის გააქტიურებული. შვეიცარიული კომპანიის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით კი 153 ავტოგასამართ სადგურზე 250-მდე საწვავის სინჯიდან არც ერთში ტყვის შემცველობა არ დაფიქსირებულა. 2019 წლის 1 იანვრიდან დიზელის ხარისხი კი Euro 4-ის სტანდარტს შეესაბამება. 15 წლის იყო, როცა ფლექსის პროგრამით ამერიკაში წავიდა. 1 წლის მანძილზე ცხოვრობდა ამერიკულ ოჯახში და სწავლობდა ამერიკულ სკოლაში. შემდეგ დაბრუნდა სამშობლოში, თუმცა 2015 წელს გაიმარჯვა ფულბრაიტის პროგრამაში, ჩაირიცხა ვაშინგტონში მდებარე ჯორჯთაუნის უნივერსიტეტში სამაგისტრო პროგრამაზე ბიზნესის ადმინისტრირების განხრით და დღემდე ამერიკაშია. ამის შემდეგ იწყება უკვე ამერიკული ოცნება. როგორ მოხვდა ქართველი გოგონა თამუნაპაპავა ამაზონში და როგორია მისი გზა წარმატებისკენ, როდის აპირებს ხელახლა სამშობლოში დაბრუნებას. ამ კითხვებზე პასუხის მიღებას მარიამ ადამიანს შეეცადა, რომელმაც ინტერვიუ მასთან ჩაწერა. შეგიძლია ყველაფერი იქნა, თუ გაქვს საკმარისი მონდომება და ცხადია ნიჭიც რაღაც და წაგეხმაროს. ამიტომ ჩემთვის ეს გზა იყო იმის მაჩვენებელი, რომ ვთქვათ, ვიღაც მილიარდერის შვილი, რომელიც ზის იმავე ოთახში, იმ ოთახში ჩვენ თანაბრები ვართ, თანასწორები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ მე არ ყოფილვარ მილიარდერების შვილი. მონდომება ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს. ჩემი კარიერა დავიწყე TBS-ში კონსალტინგში, საკონსტიტუციო კომპანიაში, სადაც ეს იყო ჩემი პირველი სამსახური და 4 წელიწად-ნახევარი გავატარე იქ. რაც იყო ძალიან კაი გამოცდილება, იმიტომ რომ საკონსულტაციო სფეროში რაღაც სულ სხვა ინდუსტრიაში მუშაობ. შემდეგ გადაწყვეტე, რომ გამეკეთებინა MBA, ანუ მაგისტრის ხარისხი ამიღო ბიზნეს ადმინისტრაციის მიმართულებით. მაშინ კარგად დაემთხვა ის ფაქტი, რომ ფულბრაიტის პროგრამამ გამოაცხადა MBA მიმართულებად, საქართველოს ბანკმა დააფინანსა და 2 სტუდენტი წავედით ამერიკაში MBA-ზე. ბიზნესის მიმართულებით ვინც აკეთებს მაგისტრატურას, როგორც წესი, ყველა შუალედში პირველსა და მეორე კურსს შორის აკეთებენ ხოლმე რაღაც ტიპის სტაჟირებას და მე ეს უკვე დიდწილად განსაზღვრავს შემდგომ რა პერსპექტივა გექნება, რომ დასაქმდა უკვე სრულ განაკვეთზე. ჯერ კიდევ სექტემბერი იყო სრულად ახალდაწყებული მქონდა სწავლა, რომ მოვიდა ამაზონი ჩვენთან კამპუსზე და გააკეთა პრეზენტაცია. და პირველ სიმართლე გითხრათ, რომ შევედი პრეზენტაციაზე, უბრალოდ ამაზონია დიდი კომპანია, მოусმინოთ, რას გვეტყვიან. მაგრამ რამოდენიმე რაღაც მნიშვნელოვანი შეტყობინება გამოუშვეს, რამაც ჩემზე ესეთი გავლენა იქონია და შთაბეჭდილება მოახდინა. კერძოდ ამაზონი ხასს უსვამდა ძალიან, რომ ისინი არ მოელიან წინასწარ კონდეს განსაზღვრული რა გინდა აკეთო მომავალში, დაგეგმილი ამდენ წელიწადშია ეს და ასე შემდეგ. არამედ უნდათ რაღაც ჭკვიანი ხალხი, რომელიც თვითონ გაიკვლევს თავის გზას. ასე მოხდა ჩემს შემთხვევაშიც პირველად სტაჟირების მანძილზე ვიყავი ლოჯისტიკის, Amazon Logistics-ის კომპანიაში წარმოიდგინეთ, ვთქვათ, იქაური FedEx, თავისი Amazon-ის შიდა FedEx-ი რო წარმოიდგინოთ ასეთ ტიპის განყოფილებაში Amazon-ის, თუმცა რომ დავასრულე სტაჟირება უკვე შემომთავაზეს სრულ განაკვეთზე დაბრუნება, სწავლის დასრულების შემდეგ. კიდევ სხვა განყოფილებაში მოვხვდი ამ შემთხვევაში, ეს იყო customer service management, ანუ კლიენტებთან მომსახურების სფეროში მოღვაწეობა. მან დავყავი უკვე სრულ განაკვეთიან სამსახურზე დაახლოებით წელიწადზე ცოტა მეტი. და შემდეგ ისე ფულბრაიტის პროგრამის და ვიზის მოთხოვნებიდან გამომდინარე, უნდა დამეტოვებინა ამერიკა, რაც პრინციპში ესე ნელ-ნელა საქართველოსკენ ნაბიჯ-ნაბიჯ წამოსვლა ყოველთვის იყო ჩემი სურვილი მაინც და მხიბლავდა, რომ ნელ-ნელა ევროპისკენ წამომეღო, ასე ვთქვათ, გეზი. სექტემბერში გადმოვედი უკვე ლონდონის ოფისში, სრულიად სხვა გუნდში. ახლა უკვე მე მათი ნაწილი ვარ. კერძოდ გაყიდვების და მარკეტინგის ორგანიზაციაში ვარ მე.
მე ვერ წარმომიდგენია, რომ საქართველოში არ დაუბრუნდნენ. ეს ძალიან დიდი იმედი მაქვს, უბრალოდ აქ საქმე არის როდის და რა სახით, აი რას გავაკეთებ, ხო? ძალიან ჯერა რომ საქართველოში დავუბრუნდები და აქ რაღაც ჩემს სიტყვას უკვე აქ ვიტყვი. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის თქვენთვის წარმოდგენის დრო არის, რა თქმა უნდა, გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით. გაზრდით ამ ინფორმაციას, საქართველოში ამინდი დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგიერთ რაიონში იქნება წვიმა, მაღალ მთაში დღესაც მოთოვს, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში დილის საათებში იწვიმებს და 10 გრადუსი იქნება, ბათუმშიც დილით იწვიმებს და 12 გრადუსი ელოდებიან, ქობულეთში 11 გრადუსიან ავარაუდები და ქუთაისში მაქსიმუმ 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ზუგდიდში დღის განმავლობაში იქნება მაქსიმუმ 14 გრადუსი ტემპერატურა, ანაკლიაში 13 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ოზურგეთში 14 გრადუსი დაფიქსირდება. ონში 6 გრადუსიან ავარაუდები და აქ უმეტესად უნალექვით ჩაევლის დღე. გორში 12 გრადუსი იქნება, ცხინვალში 11, მარნეულში 14, რუსთავში 16 და ახალციხეში 12 გრადუსი. ბორჯომში დილის საათებში მოთოვს კიდეც და აქ იქნება 13 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ბაკურიანშიც დილით თოვლს ელოდებიან ისე როგორც ახალქალაქში და 8 და 5 გრადუსი იქნება შესაბამისად მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებლები. სტეფანწმინდაში 3 გრადუსია მხოლოდ მოსალოდნელი, თელავში 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი და რაც შეეხება თბილისს, სადაც რო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით. ამის მიუხედავად უმეტესად უნალექვით ჩაევლის დღე და იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, მაქსიმალური ტემპერატურა კი იქნება 15 გრადუსი. აი ესეთი 8 მარტი გველოდება დღეს დედაქალაქში და მთელი საქართველოს მასშტაბით. საარმომარტო საქმიანი დილის ეთერს კი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ პირველის ნომრით ვიწყობთ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გუშინ დამსაქმებელთა ასოციაციის წევრებს შეხვდა და რამდენიმე თემაზე ინფორმაციის გაცვლაც შედგა. გიორგი ქობულიამ თავის მხრივ ბიზნესმენებს დაგეგმილი აქტივობების და პრიორიტეტების შესახებ მიეწოდა ინფორმაცია და მეორეს მხრივ ასოციაციის 90 წევრს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ პირადად დაესვათ კითხვები ეკონომიკის მინისტრისათვის და მისი მოადგილეებისათვის. გუშინ გამართული შეხვედრიდან მთავარ გზავნილებს ბიზნესისთვის დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი იმედი მაქვს უხვად გაგვიზიარებს, თუმცა ვიდრე უშუალოდ შეხვედრის შინაარსზე გადავალთ ბატონ გუჯამელაძესთან, რომელიც უკვე სტუდიაშია. სწორედ იმ თემით მინდა დავიწყო საუბარი, რომელზეც გიორგი ქობულიამ შეხვედრაზე შესვლამდე ბევრი კომენტარი გააკეთა საქმე ანაკლიის პროექტის განვითარებას და მისი შესაძლო შეფერხების რისკებს ეხება. მაშასე საქართველოს დასაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი გუჯამელაძე საქმიანი დილის სტუმარია. დილა მშვიდობის. მოგესალმებით. ძალიან დროული და საინტერესო იყო გუშინდელი შეხვედრა. ეს არ ეხებოდა ყველაზე ხმაურიან პროექტს, ცხადია. ჩვენ ნახეთ გამოხმაურებები, მათ შორის სოციალურ ქსელში დამსაქმებელთა ასოციაციის წევრები, ვინც ესწრებოდნენ და ბევრმა თავისი სათავისო საკითხებზე ეს საუბარი შედგა საგნობრივი. თუმცა ამ თავარ თემასთან დაკავშირებით მოგიჭე, იყო თუ არა სამუშაო ვითარებაში რაიმე საუბარი, დაისვა კითხვები თქვენგან, ასოციაციის სხვა წევრებისგან და რა პასუხი ჰქონდა, რაიმე განსხვავებული პასუხი ხო არ ჰქონდა ეკონომიკის მინისტრს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობ მოწვევისათვის, იმიტომ რომ ეს შეხვედრა არ იყო კონკრეტულად დაგეგმილი რაღაც გარკვეული მიზნისათვის, ეს არის ჩვეულებრივი მუშა რეჟიმი, რასაც ზოგადად ასოციაცია აკეთებს და ჩვენ დიდი კომუნიკაცია გვაქვს თქვენ სტუდიასთან და თქვენ გადაცემასთან კონკრეტულად ამდენად ხშირად შეგხვდება ხოლმე ეს ინფორმაციები, ეს შეხვედრა უნდა გამართულიყო ცოტა ადრე, მაგრამ ობიექტური მიზეზების გამო გადაიდო, ვინაიდან მაინც დღესასწაულები იყო და ჩვენ გვინდოდა უფრო
რომ მეტი აქტიური საკითხი გამოგვეტანა ამ შეხვედრაზე. მოლოდინმაც თავისი ასე ვთქვათ გაამართლა, იმიტომ რომ შეხვედრა გაგრძელდა იმაზე მეტად, ვიდრე დაგეგმილი იყო, საკითხები იყო მრავლად და რასაკვირველია ის საკითხიც, რაც დღეს შეეხება ანაკრის პროექტს, კინოური საკითხია, ამის უმისოდ არ ჩაუვლია შეხვედრას. შეხვედრა ცხადია, საბოლოო ჯამში იყო ძალიან ღია, ასე ვთქვათ, დიალოგისთვის და ერთ-ერთი შეკითხვა მინისტრის მიმართ იყო ასევე ერთ-ერთი მეწარმისგან, თუ რა ხდება ანაკრის პროექტთან დაკავშირებით. აბსოლუტურად იდენტური პასუხი გასა ბატონმა გიორგიმ და ეს ერთიანი აზრი იყო, რომ ძალიან ცუდია, რომ ესეთი ცუდი ფაქტია ის, რომ ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი ქვეყნისთვის თუ ექნება მას რისკები, აი ის იმ შემთხვევაში თუ ექნება მას რისკი, ამდენად ყველაფერი მაინც დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად კერძო ინვესტიციები იქნება ჩადებული ამ პროექტში და რამდენად ასე ვთქვათ ვადებში განხორციელდება ეს პროექტი, ვინაიდან თვითონ ბატონმა მინისტრმა ბრძანა, რომ ზოგადად სატრანსპორტო ასე ვთქვათ კონცეფცია განვითარების ქვეყნის არის ძალიან მნიშვნელოვნად დამოკიდებული ერთ-ერთი დიდი კომპონენტია რა თქმა უნდა ექსპორტი და აღინიშნა ასევე ის რომ ზოგადად საექსპორტო პროდუქციაზე თუნდაც ქართულ საექსპორტო პროდუქციაზე მნიშვნელოვანესი წილი ასე ვთქვათ ტრანსპორტირებისა არის მის თვითღერებულება შესაძაც უკვე იგი წარმოადგენელია საერთაშორისო ბაზარზე ამდენად აი ესეთი ასე ვთქვათ სერიოზული დიდი პროექტები არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმის თქმა რომ რაღაც გარკვეული შეფასებების გაკეთება ამ ეტაპზე რასაკვირველია ჩვენ აღინიშნა გუშინ მას მედით რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებთ ვერაფერს გარკვეულ ასე ვთქვათ შეფასებებს ჩვენ უნდა დავველოდოთ ალბათ იმ პროცესებს მაგრამ ყველა მერთად ცხადია რომ ესეც იყო აღნიშნული უნდა ვეცადოთ რომ ეს პროექტი იყოს წარმატებით განხორციელებული. იყო ბევრი საკითხი რომელიც თქვენ აღნიშნეთ რომ არ იყო კონკრეტული მიზნისთვის თუმცა მინისტრმა თქვა რომ არის სამუშაო თემები მათ შორის ერთი ფანჯრის პრინციპი და ასე შემდეგ. სხვა პრობლემებზეც იქ შედგებოდა საუბარი. რას გულისხმობს ის ერთი ფანჯრის პრინციპით მომსახურება ბიზნესისთვის რომელზეც ეკონომიკის მინისტრმა მოგვიანებით მედიასთან მოკლე კომენტარი გააკეთა თქვენ რა პრობლემებზე გაუზიარეთ ინფორმაცია ეკონომიკის მინისტრს და კონკრეტულად რა პრობლემის გადაწყვეტა შეიძლება ემსახურებოდეს ის შემოთავაზება და ის სიახლე რომელიც გიორგი ქობულიასგან იყო დაანასებული. მე მინდა გითხრათ რომ ცოტა უფრო კიდე წარმატებული იყო ალბათ ეს შეხვედრა იმ თვალსაზრისით რომ ჩართულობა 80-მდე კომპანია ესწრებოდა და აი აბსოლუტურად მე ვიტყოდი რომ ყველა იყო აბსოლუტურად აი ამ დიალოგში ჩართული ძალიან აქტიური დიალოგი შედგა და რაზეა საუბარი როდესაც ჩვენთან როგორც ბიზნეს გაერთიანებაში და ეს ჩვენი ფუნქციაა როდესაც მოდიან კომპანიები თავიანთი გარკვეული პრობლემებით ხო გარკვეული საკითხებით გარკვეული ინოვაციებით მოდით მარტო პრობლემებზე არ არის აქ საუბარი გარკვეული წინადადებებით ჩვენ მოვალეობა რომ ჩვენ ეს მივაწოდოთ ისე როგორც აღიქმება სწორად და შესაბამისად განხორციელდეს მასზე შესაბამისი ქმედებები ამას იმიტომ ვაკეთებთ რომ ეს იყოს ქვეყნისთვის ასიკეთო და ბიზნეს გაერთიანების ინსტიტუტი მე ეს მინდა ხაზი გაუსვა რომ შედათ საზოგადოების ზოგიერთ ნაწილს ავიწყდება რომ ბიზნეს გაერთიანების ინსტიტუტი ეს არის პოლიტიკური ორგანო ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნეს გაერთიანება რომელიც უნდა თანამშრომლობდეს ყველა დაინტერესებულ მხარესთან და რასაკვირველია თანამშრომლობდეს მთავრობასთან და მიაწოდოს მას ის რაც საჭიროა ამავე დროს ერთობლივად მიმუშაოს კონკრეტულად გუშინდელ შეხვედრაზე რომელზეც რეაგირებას ელოდება ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით და ყველა ვიცით რომ ვართ პროცესში როდესაც ჰარმონიზაცია მიმდინარეობს ევროპულ მოთხოვნებთან და რეგლამენტებთან და სტანდარტებთან სხვათა შორის მინდა აღნიშნო რომ წინა შეხვედრა მთავრობის წარმომადგენლებთან სოფლის მეურნეობის მინისტრთან ბატონ ლემანთან იყო ძალიან დატვირთული და ძალიან მნიშვნელოვანი იქ იყო ძალიან აქტუალური თემები როგორიც არის შესაფუთი ასე ვთქვათ მასალების თემა როგორიც იყო ეტიკეტირების თემა დღესაც აქტუალურია ეს საკითხები ჩვენ შევთანხმდით იქ მთავრობას სამინისტროსთან ერთად გარკვეულ ასე ვთქვათ სამუშაო რეჟიმზე და ვახორციელებთ ამას უკვე და ეს უკვე აისახა კიდევაც კომპანიების ასე ვთქვათ ქმედებებში და დღესაც აი გუშინაც იყო საკითხი რომელიც ეხებოდა კონკრეტულად იმ რეგულაციებს რომელიც შემოვიდა მაგალითად კონკრეტულად სამშენებლო მასალების შემოწმებას რომელიც იმპორტის სახით შემოდის ქვეყანაში ცხადია ერთ მნიშვნელოვნად ყველა აღნიშნავს რომ იქ უნდა შემოწმდეს მაგრამ სამწუხაროდ რაღაც გარკვეულმა ტექნიკურმა ჩანაწერებმა რომელიც
ევროპული ასე ვთქვათ ფორმულა იყო გადმოტანილი ცხადია, მაგრამ ის სრულად არ იყო ადაპტირებული ასე ვთქვათ ქართულ რეალობასთან და ამან გამოიწვია გარკვეული მეწარმეების შეფერხება, ეს შეფერხება კი ასაკურველი და გამოწვეული არის კიდევ რაღაც გარკვეული ობიექტების არ დასრულებასთან, რაც აისახება ქვეყნის ეკონომიკაში. ასე რომ აი ამ ნაწილებს ეს დროულად გადასაწყვეტია და ერთნიშნულად იქვე გაირკვა ყველაფერი და დაიწყო უკვე აი გამოსწორების პროცესი და ეს არ არის სისტემა. სხვათა შორის ბატონმა გიორგი ბრძანა რომ ჩვენ აქ იმიტომ ვართ რომ აი ეს ყველაფერი მოვისმინოთ და რაც გასაკეთებელია თუ ჩვენ ქვეყანა სჭირდება და ეკონომიკა სჭირდება, მოდით ერთად გამოვასწოროთ ეს, რატომაც არა. თუმცა ერთ-ერთი ბიზნესმენის მინაწერი რაც ვნახე სოციალში არის ის რომ რაღაც ერთ საკითხთან დაკავშირებით მინისტრი ქობულია წინ წავიდა და სახელმწიფო შესყიდვების თემა რომელიც მწვავედ დაისვა ამ სამუშაო შეხვედრისას ბატონო გუჯა მან თქვა არ ვიცი რამდენად სწორად იყო გადმოცემული თქვენი ერთ-ერთი წევრის მხრიდან რომ მინისტრმა ინტერესი კი არ გამოთქმა დაადასტურა რომ ქართველი მეწარმეები უნდა იყვნენ უპირატეს მდგომარეობაშიო. მისი პასუხი იყო რომ ის აპირებს ამ საკითხს უფრო მეტად ჩაუღრმავდეს თუ პრინციპში სტატუს კვო დადგა უკვე. არა, მუშაობს უკვე სამინისტრო მინისტრმა განაცხადა ამ საკითხზე. რასაკვირველია სახელმწიფო შესყიდვების თემა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. იქ იყო საკმაოდ ისეთი ის კომპანიები წარმოდგენილი, რომლებიც აქტიურად არიან აი ამ პროცესებში ჩართულები და სტატისტიკაც იყო ძალიან სერიოზული მოყვანილი. ძალიან სერიოზული სტატისტიკა და ამ სტატისტიკის მიხედვით კიდევ ერთხელ ირკვევა რომ ეს ბაზარი არ არის ქართული კომპანიებისთვის ასე ვთქვათ კარგად ათვისებული სხვადასხვა ასე ვთქვათ კომპონენტები არის რომელიც არის გასათვალისწინებელი და ამაზე არავინ ცხადი არ დაობს მაგრამ ერთნიშნულოვნად სახელმწიფო პოლიტიკა უნდა არსებობდეს ჩამოყალიბებული ამ თვალსაზრისით და მინისტრმა ბრძანა რომ ჩვენ აი ამ პოლიტიკაზე ახლა მუშაობთ და ჩართულობა ასე ვთქვათ დავსწრეთ საზოგადოების არის მნიშვნელოვანი და თავის მოადგილეს რომელიც მუშაობს ამ საკითხზე და ავალა რომ აი ეს ჩართულობა ყოფილიყო ზუსტად აი ეს ანალოგიური. ამასთანავე ჩვენ აუცილებლად უნდა ხალხსვათ ხალხი ძალიან მნიშვნელოვანი რაც მე ძალიან მომეწონა აი ეს სიახლე არ არის მაგრამ ძალიან გააქტიურდა ეს თემა კომპანიები იყვნენ წარმოადგენენ რომლებიც უკვე სერიოზულ ექსპორტს ეწევიან სხვადასხვა ქვეყნებში და ამავე დროს ისინი მონაწილეობენ სხვა ქვეყნების სახელმწიფო შესყიდვებში. თუმცა როგორც გაირკვა იქ მე პირადად არ მქონია ჩემ ბიზნესთან მიმართებაში ამ საკითხზე და როგორც გაირკვა პროფესიონალებისგან იქ გარკვეული ბარიერები თურმე არსებობს ქართული კომპანიების მონაწილეობის და სახელმწიფო შესყიდვებში თორე არასახელმწიფოში არავითარი პრობლემა არ არის და აღმოჩნდა რომ ამაზეც მიდის მუშაობა უბრალოდ ეს გეგმის მიხედვით რაც DCFTA-ს არის განთავისუფლებული მაგრამ მას თავისი ასე ვთქვათ უარყოფითი ჩვენებაც გააჩნია ეხლა დეტალებში ვარ წავიდეთ ამდენად ამაზე შევთანხმდით რომ თუ ჩვენ მაშინ ვიმუშავებთ ამ საკითხზე ერთობლივად რომ აი ეს უარყოფითი ჩვენებები ავიცილოთ თავიდან ეს იქნება რა თქმა უნდა ძალიან სასარგებლო ყველასთვის. როგორი ფორმატი აქვს დამსაქმებელთა ასოციაციას გულისხმობ აი შემდეგი შეხვედრა ეკონომიკის მინისტრთან აი შედეგები აქედან გამომდინარე აი ეს როგორ იქნება მიყოლა იმ საკითხებისა რომელზეც გუშინ რამდენიმე ათეული ბიზნესმენი საუბრობდა. თქვენ მოგეხსენებათ რომ დამსაქმებელთა ასოციაცია ეს არის ის ბიზნეს გაერთიანება რომელიც ყველა იმ საკითხს ძალიან სწორად აღნიშნეთ მიადევნებს ასე ვთქვათ მონიტორინგს და ასე ვთქვათ ცდილობთ მივიყვანოთ ბოლომდე. ის რაც მოხდა მაგალითად სოფლის მეურნეობის სამინისტროს შემთხვევაში წინა შემთხვევაში ერთი თვის წინ იქ ჯგუფები მუშაობენ და ჩვენ მივდივართ გარკვეული შედეგები მივიღეთ უკვე და ამავე დროს აი გუშინდელი ასე ვთქვათ შეხვედრის მერე გაგრძელდა ის შეხვედრა მინდა გითხრათ ჩვენ ბიზნესმენების მხრიდან ჩვენ დავრჩით და გავაგზავნეთ მუშაობა სწორედ იმ საკითხებზე თუ როგორ უნდა ვემუშაოთ ეკონომიკის სამინისტროს მოდი ესე ვთქვათ აი ამ საკითხების ბოლომდე მიყოლისთვის დარჩი ასევე მინისტრის მოადგილე ბატონი გენადიც არველადეც და ჩვენ აი საუბარი კი არა უკვე ქმედებები დავიწყეთ ეს ქმედებები უკვე მომავალი კვირიდან პრაქტიკულად განხორციელდება და რასაკვირველია ყველა საკითხთან მიმართებაში რომ არც ერთი საკითხი რომელიც იქ დაისვა არ დარჩეს უყურადღებოდ და არ ქონდეს გზნობა ჩვენ რომელიმე წერ კომპანიას რომ ის ტყილა არ მოსულა იქ ყველა მოვიდა თავისი ინიციატივით ყველა მოვიდა იმ საქმისთვის რომ საქმე გაკეთდეს და არა დაუშვათ იმისთვის რომ უბრალოდ რაღაც კრიტიკა გამოიჩინოს. შემდეგ შეხვედრას ვისთან გეგმავთ ბატონო გუჯა უახლოეს მომავალში ასოციაციის წევრებისთვის? შემდეგი შეხვედრა ჩვენ ვფიქრობთ რეგიონული განვითარების მინისტრთან ქალბატონ მაიასთან ისიც საინტერესო იქნება იმიტომ რომ სწორედ ქართული კომპანიების მონაწილეობა ამ ადგილობრივ პროექტებში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ასე ვთქვათ მოთხოვნა არის ჩვენი წევრები და
რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა იმ მოთხოვნას ვახორციელებთ, რაც წევრებისგან მოდის. ეს არის ჩვენი ძირითადი ამოსავალი, ასე ვთქვათ, წერტილი. მას ხშირად ნახავთ BMG-ის ეთერებში, ამის მიზეზი ის ქსელია, რომელიც დამსაქმებელთა ასოციაციამ მრავალი წლის წინ შექმნა, საკმაოდ საინტერესო წევრებით, სავსე და იმ შინაარსით, რომელიც ამ სამუშაო შეხვედრებისას იმართება, ასე რომ ბატონი ელგუჯამელაძეს ხოლმე დროებით ვიმშვიდობებით, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი აუცილებლად იქნება უახლოეს მომავალში კიდევ ერთხელ ჩვენი სტუმარი. დავიდრეთ ჩვენ შემდეგ სტუმრებს და შემდეგ თემებზე გადავინაცვლებდეთ. ანუკა ჯოხაძე უნდა შემოგვიერთდეს ერთ ძალიან საინტერესო თემით. 2017 წელს მსოფლიოს საერთაშორისო ვაჭრობამ 17 ტრილიონ 600 მილიარდი დოლარი შეადგინა. Forbes Georgia მარტის ნომერში 2017 წელს ყველაზე მსხვილი საექსპორტო პროდუქციის ჩამონათვალი შემოგთავაზა, რომლის ექსპორტითაც ქვეყნები ათობით და ასობით მილიარდ ამერიკულ დოლარს იღებენ. უფრო მეტ დეტალს ყველაზე მომგებიანი საექსპორტო პროდუქციის შესახებ ანუკა ჯოხაძე მოგიყვება. ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ანა გიორგი. როგორც Forbes Georgia წერს, ტელეფონებისა და მისი ნაწილების ბაზარი ერთ-ერთი უმსხვილესია მსოფლიოში. მხოლოდ ექსპორტზე 562 მილიარდი ამერიკული დოლარი მოდის. ალბათ არც არავის გაუკვირდება, რომ ყველაზე მსხვილი მწარმოებელი და ექსპორტიორი ამ მიმართულებით ჩინეთია. ამას ძირითადად ისეთი ბრენდები განაპირობებენ, როგორებიცაა Lenovo, Huawei და Xiaomi. ექსპორტში მეორე ადგილს ვიეტნამი 32 მილიარდი ამერიკული დოლარით იკავებს, ხოლო მესამე ადგილზე ამ შემთხვევაში ჰონკონგია. იმპორტით კი ყველაზე მეტი ღირებულების ტელეფონებს ამერიკის შეერთებული შტატები ყიდულობს. 2017 წელს ქვეყანამ 56 მილიარდი დოლარის ტელეფონი და მისი ნაწილები შეიზღიდა. მათ შორის 55 მილიარდი დოლარის პროდუქტი იყო ჩინეთიდან შესყიდული. მეოთხე ადგილს საერთო რეიტინგში მიკროჩიპები და მოწყობილობები იკავებენ. ექსპორტის მოცულობამ 2017 წელს 623 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ანუკა, რომელი ქვეყნის ბაზრები აღმოჩნდნენ ჯამში მიკროჩიპებისა და მსგავსი მოწყობილობების წარმოების მიმართულებით ლიდერები ამ რეიტინგის მიხედვით? ანა, აღნიშნული ბაზრის ლიდერი ჰონკონგია 113 მილიარდი ამერიკული დოლარით, რომელსაც 92 მილიარდით ტაივანი მოსდევს, ხოლო სამხრეთ კორეა 86 მილიარდი ამერიკული დოლარით. ასევე მაღალია ჩინეთის, სინგაპურის, მალაიზიის, ვიეტნამისა და სხვა აღმოსავლეთ აზიის ქვეყნების წილიც. აღმოსავლეთ აზიაზე მიკროჩიპებისა და მოწყობილობების ექსპორტის 86% მოდის, ევროპაზე კი მხოლოდ 7%. მსოფლიოს მესამე ყველაზე მსხვილი საექსპორტო პროდუქცია საავტომობილო საწვავია, კერძოდ ბენზინი, დიზელი, გაზი. მათი წილი 658 მილიარდი ამერიკული დოლარია. ექსპორტიორთა შორის პირველ ადგილზეა ამერიკის შეერთებული შტატები 78 მილიარდი ამერიკული დოლარით, მეორე ადგილზეა რუსეთი 58 მილიარდი ამერიკული დოლარით, მესამე ადგილზე კი სინგაპური. საერთო რეიტინგში მეორე ადგილზე მსხვილ საექსპორტო პროდუქტად მსუბუქი ავტომობილებიც ასახელდა. როგორც გამოცემა წერს, ყველაზე მსხვილი ექსპორტიორი ამ მიმართულებით გერმანიაა. ანუკა, ალბათ არც არავის უნდა გაუკვირდეს, რომ ამ მიმართულებით გერმანია ლიდერობს, ქვეყანაში დიაში მანქანათმშენებლობის დარგი იმდენად განვითარებულია, რომ სოფლიო ბაზრის წილიც ძალიან მაღალი აქვს. თუ გაქვს ინფორმაცია, დღეს ბაზრის რა წილი უკავია ამ ქვეყანას? გიორგი, გერმანიას საექსპორტო ბაზრის 21% აქვს ათვისებული. მას იაპონია მოსდევს 93 მილიარდი ამერიკული დოლარით, ხოლო ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები მხოლოდ მესამე ადგილს დასჭირდა. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები 54 მილიარდი დოლარის ავტომობილების ექსპორტს ახორციელებს, ამავე დროს მსოფლიოს ყველაზე მსხვილი იმპორტიორიცაა. 2017 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში 180 მილიარდი დოლარის ღირებულების ავტომობილების იმპორტი განხორციელდა. ხოლო რაც შეეხება პირველ ადგილს. 2017 წლის მონაცემებით მსოფლიოს ნომერ პირველ საექსპორტო პროდუქტად ნედლი ნავთობი მიიჩნევა. შესაბამისად, ამ პროდუქტის ექსპორტით ქვეყნები ყველაზე მეტი ფულის გამომუშავებას ახერხებენ. 2017 წელს ამ პროდუქტის ექსპორტმა 854 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ყველაზე მსხვილ ექსპორტიორად 134 მილიარდი ამერიკული დოლარით საუდის არაბეთი გვევლინება, რომელსაც ექსპორტის 16%-იანი წილი უჭირავს. რაც შეეხება ყველაზე მსხვილ იმპორტიორს, ამ შემთხვევაში პირველი ადგილი ჩინეთს ერგო. რეიტინგმა მთლიანობაში 10 ყველაზე შემოსავლიანი საექსპორტო პროდუქტი გააერთიანა. რეიტინგში ბოლო ადგილებს ინაწილებენ ისეთი პროდუქტები, როგორებიცაა თხევადი გაზი, ოქრო, მედიკამენტები, კომპიუტერები და ავტომობილების ნაწილები. მადლობა ანუკას, წყობრი გამართული ჩართვისთვის. მოდი ახლა გავიდეთ რეკლამაზე და ჩვენ სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით უკვე ახალი ამბებით ბიზნესზე და ეკონომიკაზე ანა ვაპიაშვილთან ერთად.
შვილები საზღვარგარეთ გავაგზავნოთ ბაკალავრის თუ მაგისტრის დიპლომის მისაღებად საჭირო აღარ იქნება. ეს თქვა პრემიერ-მინისტრმა გუშინ და წარადგინა განათლებასთან დაკავშირებული ცვლილებები, რომელიც ხელისუფლებამ შეიმუშავა. ფინანსთა მინისტრმა მედიასთან აღნიშნა, რომ სესხების ჩამოწერის პროგრამაზე ვერც ერთი საფინანსო ინსტიტუტი ვერ იტყვის, რომ აქ ზეწოლას ჰქონდა ადგილი. ქუთაისის მერიის ზედამხედველობის სამსახურის უფროსმა კი თანამდებობა დატოვა. რა ხდება ქუთაისის მერიაში რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში მოგახსენებთ, ახლა კი ვიწყებთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ამგა ბახტაძის განცხადებით, საქართველოში იქნება ყველაზე ხარისხიანი უმაღლესი სასწავლებლები და აღარ გახდება საჭირო, რომ შვილები საზღვარგარეთ გავაგზავნოთ ბაკალავრის თუ მაგისტრის დიპლომის მისაღებად. როგორც პრემიერმა ეროვნულ ბიბლიოთეკაში ახალი ინიციატივის განათლება გზა თავისუფლებისაკენ წარდგენის ეს განაცხადა. საქართველოში გაიხსნება ისეთი პროფესიული სასწავლებლები, სადაც ახალგაზრდები ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს და ხელობებს დაეუფლებიან, მიიღებენ ევროპულ სერტიფიკატებს და დასაქმდებიან მსოფლიოს ნებისმიერ წამყვან ქვეყანაში. არის ის, რაც არ გვაქვს, რომ ჩვენთან იქნება ყველაზე ხარისხიანი უმაღლესი სასწავლებლები. საქართველოს უნივერსიტეტები მოხვდებიან საერთაშორისო ტოპ რეიტინგებში და აღარ იქნება საჭირო, რომ ჩვენი შვილები და მომავალი თაობა საზღვარგარეთ გავგზავნოთ ბაკალავრის თუ მაგისტრის დიპლომის მისაღებად. შესაბამისად, ხარისხიანი და კონკურენტუნარიანი უმაღლესი განათლება იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი და არა პრივილეგია. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ განათლების სფეროში მიმართული დაფინანსება ყოველწლიურად გაიზრდება და მაქსიმუმს ის 2022 წელს მიაღწევს. მისივე თქმით, ყველა ის ცვლილება, რომელიც ხელისუფლების გეგმით არის გაწერილი, ნიშნავს იმას, რომ ფინეთთან, ნორვეგიასთან, დანიასთან და სინგაპურთან ერთად საქართველო გახდება მსოფლიოს წამყვანი ქვეყანა, რომლის უმთავრესი პრიორიტეტი განათლება და ადამიანური კაპიტალის განვითარებაა. სახელმწიფოს მხრიდან ბიუჯეტის მეოთხედის ინვესტირება განათლებაში გამოიწვევს კერძო სექტორის მხრიდანაც ინვესტიციების წახალისებას, რაც ნიშნავს იმას, რომ სწორედ განათლების სექტორი გახდება ჩვენს ეკონომიკაში დომინანტი სექტორი და ის მიაღწევს 10-11%-იან წილს. ეს ნიშნავს იმას, რომ ფინეთთან, ნორვეგიასთან, დანიასთან, სინგაპურთან და სხვა წამყვან სახელმწიფოებთან ერთად საქართველო გახდება ქვეყანა, რომლის მთავარი პრიორიტეტი არის განათლება და ადამიანური კაპიტალის განვითარება. განათლება რომ მნიშვნელოვანია, ახალი აღმოჩენა არავისთვის იქნება და ამაში ფაქტია ფინანსთა მინისტრიც გვეთანხმება. ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ არ არსებობს დღეს უფრო მთავარი თემა, ვიდრე განათლების რეფორმასთან დაკავშირებული ინიციატივა. მისივე თქმით, ხელისუფლებამ ძალიან გაბედული ნაბიჯი გადადგა, რომელიც მომავალში ქვეყნის კეთილდღეობას და სიღარიბის დაძლევას ხელს შეუწყობს. მაჭავარიანის თქმით, ამ მონაცემების უკან მრავალმხრივი რეფორმა დგას, ახალი სკოლების მშენებლობა და არსებულების რეაბილიტაცია, მათი აღჭურვა უახლესი ტექნიკით. როგორც ფინანსთა მინისტრი აღნიშნავს, განათლების დონის ზრდა ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მნიშვნელოვანი წინაპირობა უნდა გახდეს. მართლაც გონია, რომ დღეს არ არსებობს უფრო მთავარი თემა, ვიდრე ეს განათლების რეფორმასთან დაკავშირებული ინიციატივაა. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან გაბედული ნაბიჯი, როგორც წესი ჩვენი ზომის და ჩვენი შემოსავლების მქონე ქვეყანა ერიდება ხოლმე ვალდებულება იყოს და ამა თუ იმ სფეროში ეს საკანონმდებლო დონეზე ეს თქვა გაწეროს და აიღოს ეს ვალდებულება, თუმცა მე მჯერა, რომ ეს ძალიან გადაგაბედული ნაბიჯია და მომავალში რასაკვირველია ჩვენი ქვეყანაში ხიზარების დაძლევას კეთილდღეობას შეუწყობს ხელს. ფინანსთა მინისტრთან რა თქმა უნდა ბევრი კითხვა ნამკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის გარშემო გავითარებულ პროცესებთან დაკავშირებითაც, მათ შორის პარლამენტში ხაზარაძის განცხადებაზე საპასუხოდ, რომელიც სესხების განულებას ეხებოდა, ივანე მაჭავარიანმა აღნიშნა, რომ სესხების ჩამოწერის პროგრამაზე ვერც ერთი საფინანსო ინსტიტუტი ვერ იტყვის, რომ აქ იყოს ზეწოლა. მინისტრი აღნიშნავს, რომ ეს იყო სრულად გამჭვირვალე პროცესი. როდესაც ამ ვალების ჩამოწერის იდეა გაჩნდა, ჩვენ ფინანსთა სამინისტრომ თითქმის ყველა საფინანსო ორგანიზაციას მიუმართეთ და ვთხოვეთ მოეწოდებინათ ინფორმაცია, თუ რა თანხაში იყვნენ მზად ჩამოეწერათ საკუთარი ვალები. მოდერატორები ვიყავით ამ პროცესში, სხვადასხვა პირობები წამოაყენეს. ამის შემდეგ პროცესში ჩაერთო ქართუ, განმარტავს ივანე მაჭავარიანი და ჩვენი მაყურებლისთვის ცნობილია, რომ ქართუ გახდა საბოლოო ჯამში ამ პროცესში მთავარი მოქმედი პერსონა.
კიდევ ერთი პასუხი, რომელიც ივანე მაჭავარიანის მიმართ დასმულ კითხვებზე მოვისმინეთ, ასე ჟღერდა ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს ამ ქვეყანას იმის ფუფუნება, რომ ჩავანთხიოთ ასობით მილიონი და შემდეგ წლები ვუცადოთ კერძო ინვესტორს, ეს ხომ დაკარგული ფული გამოვა. მაჭავარიანმა ამასთან დაკავშირებით ისაუბრა TV პირველის ეთერში, როდესაც ის საუბრობდა ანაკლის სპორტზე. მისი თქმით, სახელმწიფოს ანაკლის სპორტის საინვესტიციო ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების ნახევარზე მეტი უკვე შესრულებული აქვს. მეორე ნახევარი კი შესრულების პროცესშია. სახელმწიფომ ვალდებულებები ან უკვე შეასრულა, ან შესრულების პროცესშია და რასაკვირველია, ველოდებით იგივე დინამიკას კერძო სექტორის მხრიდანაც. ეს იქნება სახელმწიფომ დააგოს გზა, სახელმწიფომ გაიყვანოს რკინიგზა, 100 მილიონი დოლარი შეიტანოს კაპიტალში და მერე დაждდეს და დაელოდოს ვინმე რამე გააკეთა თუ არა, არასწორია, ამბობს მაჭავარიანი. ტრანზაქციასთან ესე ზღუნია უარი. ოდნავ განსხვავებული იყო გუშინ ეკონომიკის ministris პოზიციები. გიორგი ქობულიას განცხადებით, როგორც კი კერძო კაპიტალის შემოვა სახელმწიფო აბსოლუტურად ყველა ვალდებულებას შეასრულებს. ჩვენ დავიწყებთ ყველაფრის შესრულებას და შევასრულებთ აბსოლუტურად ყველა ვალდებულებას, როგორც კი დავინახავთ, რომ მინიმალური კერძო კაპიტალი შეგროვდა, და როგორც კი დავინახავთ, რომ ჩვენ მივიღეთ საფინანსო ინსტიტუტები და თანხმობა დაფინანსებას. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია ფიქრობს, რომ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საქმის შესახებ არსებული დისკუსიის დასრულება ქვეყნისთვის სასიკეთო იქნება. მინისტრმა თქვა, რომ შექმნილი ვითარება ანაკლის განვითარების კონსორციუმს პროექტის განსახორციელებლად საჭირო ფინანსების მოძიებაში ხელს უშლის. ის ნეგატიური ფონი, რომელიც დღეს შეიქმნა მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძესთან დაკავშირებით, კიდევ უფრო ურთულებს ამ კერძო ინვესტორებს, რომ შეაგროვონ ის მინიმალური რაოდენობით საკუთარი კაპიტალი, რომელიც საჭიროა, რომ ეს პროექტი დაძრან. ქუთაისის მერის ზედამხედველობის სამსახურის უფროსმა თანამდებობა დატოვა. ნიუპრესის ინფორმაციით, ზვია ჯავახიამ მერიაში ახლად შექმნილ სამსახურში გადაინაცვლა. ის რეორგანიზაციის ფარგლებში შექმნილი შიდა აუდიტის სამსახურის უფროსად დაენიშნა. ვინ შეცვლის ჯავახია ზედამხედველობის სამსახურში, ეს უცნობი რჩება. ამ დროისთვის მოვალეობას მისი მოადგილე ასრულებს. ჯავახია ზედამხედველობის სამსახურის უფროსად 2018 წელს არის დანიშნული, წინა მერის დროს ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის პოსტს იკავებდა. ახლოს პერიოდში რუსთავში გარე ვაჭრობა აიკრძალება, ჯერჯერობით უცნობია შესთავაზებენ თუ არა გარე მოვაჭრეებს სამუშაოდ ალტერნატიულ ფართს ქალაქის სხვადასხვა ბაზრებში. რუსთავის ადმინისტრაციულ საზღვრებში გარე ვაჭრობაზე განსხვავებული ჯარიმები დაწესდება. იმ შემთხვევაში თუ გარე მოვაჭრეები მერის მითითებებს არ დაემორჩილებიან, მათ მიმართ კანონით გათვალისწინებული ზომები გატარდება. უკანონო გარე ვაჭრობის გამოვლენის შემთხვევაში კანონ დამრღვევს ჯარიმის გადახდასთან ერთად გარე ვაჭრობის ადგილის დატოვებაც მოუწევს. ინფო რუსთავთან ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ ეს არის ერთ-ერთი ტიპის ხარვეზი საკანონმდებლო, რომელიც სამართალდარღვევათა კოდექსში გვაქვს. საუბარია იმაზე, რომ მუნიციპალიტეტს საკუთარი უფლებამოსილება გარე ვაჭრობის რეგულირება, ამის წესს კი საკრებულოში იღებენ, შემდეგ უკვე კომპონენტი, რომელიც სანქციას უკავშირდება და კონკრეტული გადაწყვეტილება უნდა იყოს დაჯარიმებაზე მიღებული, აქვს მხოლოდ საპატრულო პოლიციას და არა მუნიციპალიტეტს. აქ კი გვაქვს გარკვეული უთანაბრობა უფლებამოსილების განხორციელებაში, იმიტომ რომ დაჯარიმების უფლება 64 მუნიციპალიტეტიდან მხოლოდ თბილისს აქვს, ამიტომ თანაბრად სხვა მუნიციპალიტეტებსაც უნდა შეეძლოთ გარე ვაჭრობასთან მიმართებით მოახდინონ დაჯარიმება და ეს შეიძლება იყოს ზედამხედველობის სამსახურის მიერ განხორციელებული. სამცხე-ჯავახეთის ტყის ფონდის ტერიტორიაზე ტყის ჭრა მიმდინარეობს, ამამბის შფოთის მიზნად ქცევა ვიდრე მოხდება საქმიანი მაყურებლობისათვის განმარტა, რომ ეს ამბავი სანიტარულ ჭრას უკავშირდება, რაც ტყის საფარისათვის აუცილებელი პროცესია. უკვე დასახელებულ ტერიტორიაზე გავრცელებული მავნებლის გამო წლებია ტყეს პრობლემები ექმნება და სწორედ ამ სანიტარული ჭრის დანიშნულებაა, რომ დაავადებული ტყის კორომები გაჯანსაღდეს. დაინტერესებული ადამიანი პირველივე კითხვის გაჩენისას შესაბამისი სამსახურის განმარტებას რას უკავშირდება და როგორ ხდება პროცესი, მარტივად იპოვიდა. სანიტარულ ჭრაში ისეთი ხეები ინიშნება, რომელთა ადგილზე დატოვებაც მავნებლის და დაავადების გავრცელების საფრთხეს ზრდის. ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე გვერდება საქმიანი ეთერში და ნათია იორდანიშვილი უკეთ აგვიხსნის ამ პროცესის მიმდინარეობას და მნიშვნელობას, რომელიც სანიტარულ ჭრას უკავშირდება. ნათია, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთში რა ტერიტორიაზეა საუბარი, რომელ ტყეებზე არის საუბარი და რას უკავშირდება ეს სანიტარული ჭრები
ამ სეზონზე, რომელიც ამ დროისთვის მიმდინარეობს. მოგესალმებით და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თემის დაინტერესებისათვის. სამცხე-ჯავახეთში წიწვოვანი ხემცენარების ხმობის პრობლემა არ ახალია, საკმაოდ ბევრი წელია აქ საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობდა პირველ რიგში ნაძვნარის ხმობა, მასი გამომწვევი მიზეზი გახლავთ მწერი, მავნე მწერი, ბეჭდავი ქერქიჭამია, რომელიც ასევე არ გახლავთ საქართველოსთვის ახალი პრობლემა, ჯერ კიდევ 50-იან წლებში გავრცელდა იგი ამ ტყეებში სამწუხაროდ რუსეთიდან შემოტანილი გაუქერქავი მორებს შემოყვა ეს მავნებელი ქვეყანაში და შემდეგ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა სრულიად სამცხე-ჯავახეთის რეგიონის ტყეებს. თავდაპირველად ჩვენ სამუშაოების ვახორციელებდით 26,000 ჰექტარზე მთლიანად რეგიონის ტერიტორიაზე არსებულ ტყის მასივებს ეხება ეს. ჩვენ ვიყენებთ ასევე სანიტარულ ჭრებთან ერთად ბიოლოგიური ბრძოლის საშუალებას, ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენებით ხდება აი ამ მავნე მწერის მონიტორინგიც და რიცხოვნობის რეგულირებაც, თუმცა სანიტარული ჭრების გარეშე შეუძლებელია კორონის სრული გაჯანსაღება. წელს ყველაზე სამწუხაროდ ყველაზე ინტენსიურად დაზიანებული კერა გახლდათ ბორჯომის პლატოს ტერიტორია. მოგეხსენებათ, ბორჯომის პლატოს ტერიტორია ძალიან დატვირთულია ტურისტულად, საკმაოდ მნიშვნელოვან ადგილს წარმოადგენს ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის თუ ტურისტებისთვის და პირველ რიგში აქ ტარდება სანიტარული ჭრები, აქ იგეგმება მათი გაგრძელება. ჩვენ 2016 წელს დავიწყეთ ამ ტერიტორიაზე სანიტარული ჭრების განხორციელება და პირველ რიგში წელსაც უკვე აი ამ ტერიტორიიდან ვაგრძელებთ სანიტარულ ჭრებს. ეს ბორჯომის იმ ფერდობზე არსებარი, სადაც იგივე ომის დროს, შემდეგ ხანძრის დროს დაზიანება მოხდა თუ რაღაც არა, განსხვავებული ბორჯომის პლატო, ეგრეთ წოდებული ბორჯომის პლატო ყოველსათვის კარგად ნაცნობი ტერიტორია, თვითონ ქალაქთან ახლოს ზემოთ ამ მხარეს რომ ავდივართ, ბორჯომის პარკსაც უერთდება შემდეგ ეს ფართობი, რომელიც ასე ვთქვათ ადგილობრივი მაცხოვრებლების მხრიდან გამოყენებულია რეკრეაციული დანიშნულებით და ასე შემდეგ. დღეს ჯამში რა ფართობზე მიმდინარეობს სანიტარული ჭრა? დაახლოებით ახლა პლატოს ტერიტორია 259 ჰექტარია, თუმცა აქ სრულ ფართობზე რასაკვირველი არ ხდება, ხდება მხოლოდ იმ დაზიანებული და გამხმარი ხეების მოჭრა, რომელიც ფართობზე გაბნეულია და ამავე ფართობზე ხორციელდება შემდეგ უკვე ტყის აღდგენის მოხდენა. თქვენ ახსენეთ, რომ 50-იანი წლებიდან არის რეალურად ეს პრობლემა გაჩენილი. 2016 წელსაც აქტიურად მუშაობდა სააგენტო. რატომ ვერ მოხერხდა? ანუ არასაკმარისად იჭრება თან სანიტარული ჭრა, სადმე წყდება, რა პრობლემის წინაშე ვართ, იგივე შეწამლითი სამუშაოები აქამდე რატომ არ ჩატარდა? იმიტომ რომ ლოგიკურად არა ვარ ამ პროფესიონალი მიმართულებით, მაგრამ რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება, თქვა ამ მავნებლის ბუდობა, მით უფრო მეტ ხეს და მეტი ფართობის ტყეს შეეხება, ხო? როგორც აღვნიშნე, მავნე მწერი იმისთვის, რომ გარემოზე ზიანი მიყენება დაიწყოს, უნდა მოხდეს მისი პოპულაციის გამრავლება, თუ სხვა შემთხვევაში ეს მავნე მწერები როგორც ბიომრავალფეროვნების შემადგენელი კომპონენტები ტყეში ცხოვრობენ. ასეთი ბოლო აფეთქება ბეჭდავი ქერქიჭამი, ესე როდესაც უკვე დიდი ზიანის მოტანა დაიწყო და ხმობა მასიური ხმობა გამოიწვია, მოხდა 2011 წელს. 2012 წელს დაიწყო მოხდა ძალიან მცირე მასშტაბით სამუშაოების განხორციელება, გულისხმობ მხოლოდ ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენებას. ჩვენ შევძელით, რომ 2013-14 წლიდან ეს სამუშაოების მასშტაბი გაგვეფართოვებინა, როგორც უკვე ვახსენე, 26,000 ჰექტარი მოვიცავით და 5,000-ზე მეტი ფერომონიანი მწერსაჭერი იქნა განთავსებული, თუმცა ჭრები, სანიტარული ჭრა, რომელიც აი ამ ბრძოლის ღონისძიებების კომპლექსური ღონისძიებების შემადგენელი ნაწილიას, წინა წლებში არ ხორციელდებოდა ის იმ მასშტაბით, რაც საჭირო გახდათ. მხოლოდ 2016 წელს, როგორც უკვე ვახსენე, დავიწყეთ ჩვენ ამ კომპლექსური ღონისძიებების ჩატარება და შედეგმაც არ დააყოვნა. მინდა გითხრათ, რომ მონიტორინგის შედეგების მიხედვით, რომელიც პერმანენტულად ხორციელდება ტერიტორიაზე სატყეო სააგენტოს ენტომოლოგების მიერ, მავნებლის პოპულაცია კლებისკენ არის წასული, ხმობის ინტენსივობამაც იკლო და დღეს უკვე ჩვენ გვაქვს ძალიან საიმედო მაჩვენებლები. რამდენად არის საფრთხე, რომ ეს მავნებელი, ანუ ის გამოწვევა, რომლის წინაშეც დღეს ტყე დგას, იყოს საფრთხე მათ შორის სოფლის მეურნეობის, თქვათ, პროდუქტებისათვის, ხილისთვის და ბოსტნეულისათვის, რომელიც თქვათ იმ რეგიონში მოსახლეობას მოყავს. ამ შემთხვევაში ბეჭდავი ქერქიჭამია ნამდვილად არ წარმოადგენს არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის კულტურებისთვის, არამედ ტყის სხვა სახეობებისთვისაც საფრთხეს, როგორც წესი ბუნებაში თითოეულ სახეობას თავისი ბუნებრივი მტერი ყავს, რომელიც ერჩის და მხოლოდ მას აზიანებს. აქ
აქამდე შეიძლება შემდეგ კლიმატური პირობების თუ სხვა გარემო ფაქტორების გამო ან თუნდაც იმიტომ რომ მისი საკვები არეალი ამ შემთხვევაში ნაძვის სახით აღარ იყოს ბუნებაში შეიძლება ხანდახან ხდება ხოლმე რომ მუტაციას განიცდის მავნე ორგანიზმი და სხვა სახეობებზე გადადის თუმცა ამ შემთხვევაში ბეჭდავი ქერქიჭამიას შემთხვევაში ეს საფრთხე ნამდვილად არც სხვა სახეობებს და განსაკუთრებით არც სოფლის მეურნეობის კულტურებს არ ემუქრება. რა პროცესი გველოდება წინ და ახლობთ რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელოს ის პროცესი რომელზეც ახლა ვსაუბრობთ სანიტარულ წრებს და შეწამვლის ნაწილს და მეორე მხრივ ალბათ არც ამ ხიდს მოჭრილი ხეების დატოვება შეიძლება იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის რომ სწორედ ეს მავნებელი გამოვიდეს ტყიდან და არ ქონდეს შესაძლებლობა რომ გადავიდეს სხვა ხეებზე. აი რა პროცესი გვაქვს დარჩენილი, რამდენი ხანი გაგრძელდება, რა სამუშაოზეა საუბარი? ზოგადად სანიტარული ჭრები, მავნებელ დაავადებათა კონტროლი ეს გახლავთ ჩვენთვის ეროვნული სატყეო სააგენტოსთვის ასე ვთქვათ პერმანენტული პროცესი. თუმცა არის პრობლემები, რომელსაც ინტენსიურად ვებრძვით ხოლმე დროის რაღაც მონაკვეთში. ასეთი შემთხვევაა მაგალითისთვის ზუსტად ეს. აქ როგორც უკვე ვახსენე, ისევ გაგრძელდება როგორც ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენება, ასევე სანიტარული ჭრები. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ სანიტარული ჭრების და გამხმარი ხეების რაოდენობა იკლებს, რადგან უკვე ვახსენეთ, რომ ასეთი ტენდენცია არის. ჩვენ აქტიურად მუშაობთ ბუნებრივი მტრების გამოყვანაზეც, წელს დავიწყებთ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურ მუშაობას, რას გულისხმობს ეს? პირველ რიგში, როდესაც ტყეზე ვსაუბრობთ, ხოლმე უპირატესად ჩვენ ბიოლოგიურ საშუალებებს ვანიჭებთ უპირატესობას ძალიან ბევრი გარემოების გამო, ამას ახსნა არ სჭირდება და თითოეულ მწერს თუ დაავადებას ყავს თავისი ბუნებრივი მტერი. სხვათა შორის წინა პერიოდში ძალიან წარმატებულად ქართველი მეცნიერების მიერ იყო დანერგილი ეს მეთოდი და საკმაოდ კარგად იმუშავა. ჩვენ სწორედ წელს ვაპირებთ, რომ ეს ტრადიციაც აღვადგინოთ, ბრძოლის ეს დამატებითი საშუალება შემოვიტანოთ, იმისთვის რომ უკვე მე ვთქვი, რომ მავნებლის პოპულაცია შემცირდა და ახლა უკვე ვაკონტროლოთ ისე, რომ ის აღარ გადავიდეს ისევ ზიანის მოტანაზე. ალბათ ყველას გაუჩნდება კითხვა და დარწმუნებულად ჩვენი მაყურებელიც ახლა ელოდება ინფორმაციას, როცა ხეს ჭრის, მithumetes სააგენტო და გასაგები არის, რომ ეს გარდაუვალი პროცესია, იმისთვის რომ დავიცვათ დანარჩენი ტყის ფართობი. მრავალწლოვანი ხის მოჭრის სანაცვლოდ დარგვის სამუშაოები, რამდენად შეიძლება იყოს, ვთქვათ, ალტერნატივა და თუ მიმდინარეობს ეს პროცესი, იმიტომ რომ ხე რომელიც არის უკვე გაზრდილი, ბევრი წლის და ასე შემდეგ, ახლა დარგული ხე რამდენად შეანაცვლებს, თუნდაც იგივე, როცა გარემოზე ზემოქმედებაზე ვსაუბრობთ, რაც უფრო მწვანე საფარი ნაკლები იქნება, ვსაუბრობთ ფერდობებზე, რომელსაც მნიშვნელოვანი არის, რომ ტყის საფარი იყოს მიჯრით და არ მოხდეს, ვთქვათ, გათხელება, იმიტომ რომ მე რაღაც სხვა ბუნებრივი პრობლემები არ გამოიწვიოს. ამ მიმართულებით სამუშაოები როგორ მოდის? ძალიან მნიშვნელოვანი რამ ახსენეთ ფერდობებთან დაკავშირებით, სხვათა შორის უნდა აღვნიშნო, რომ ხმობა შეიმჩნევა მაღალი დაქანების ფერდობებზეც, ანუ იქაც ბორჯომის ტერიტორიაზეც გვაქვს მაღალი დაქანების ფერდობები, სადაც ასევე არის გამხმარი ეგზემპლარები. თუმცა ძალიან ბევრი კვლევის ჩატარების შემდეგ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ იქ სადაც ძალიან მაღალი დაქანების ფერდობებია, იქ არ განვახორციელოთ მოჭრა, ერთის მხრივ საფრთხეების თვალსაზრისით და მეორე სწორედ და ზოგადად როდესაც ტყის სწორ ჭრაზე საუბრობთ, არ აქვს მნიშვნელობა ეს სანიტარული მიზნებით იქნება თუ სხვა მხრივ, თავისთავში იმდენად ბევრ გარემოს დაცვით კომპონენტს მოიცავს, როგორ უნდა შევარჩიოთ ხე მოსაჭრელად, რომ ეს რისკები დაზღვეულია. რაც შეეხება აღდგენის პროცესებს, ხომ რასაკვირველია მწიფე ესეთი ჯანსაღი კორომის პატარა გარემოსდაცვით ჩანაცვლება რასაკვირველია არა, თუმცა აუცილებელ პირობას წარმოადგენს პარალელური ტყის აღდგენის სამუშაოები, იმისთვის რომ ეკოლოგიური წონასწორობა იქნას შენარჩუნებული ლოკალურ დონეზე თუ მთლიანად რეგიონის დონეზე. შესაბამისად, სწორედ ამიტომ ჩვენ პარალელურად ჭრაგავლილი ფართობების, როგორც კი ჭრა დასრულდება, შემდეგ უკვე დაუყოვნებლივ იწყება ხოლმე აღდგენის ღონისძიებები, ასეთი შემთხვევა გვაქვს პლატოს ტერიტორიაზეც ძალიან საიმედოა და ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ თვითონ ამ ტერიტორიაზე იმდენად კარგია ტყის ბუნებრივი განახლება, თვით აღდგენის უნარი იმდენად კარგი აქვს ტყეს, საკმაოდ საიმედო მოზარდ აღმონაცენი მოდის, ეს მეტყეული ტერმინია და სხვათა შორის, როდესაც ტყის აღდგენაზე ვსაუბრობთ, ამას ენიჭება პირველ რიგში უპირატესობა ასეთი სახის აღმონაცენის შენარჩუნებას, ვიდრე ხელოვნურად ენერგიის შეტანას, თუმცა პლატოს ტერიტორიაზე იქიდან გამომდინარე, რომ გვხვდება, ვთქვათ, მოშიშვლებული პატარ-პატარა ადგილები, სადაც ინტენსიური ჭრაგავლილი ფართობები, აქ ხელოვნურად ენერგიით შეგვაქვს, ანუ აღდგენის ღონისძიებებსაც კომპლექსურად ვახორციელებთ, ერთის მხრივ ბუნებრივი განახლების ხელშეწყობის ღონისძიებები მიმდინარეობს ადგილზე და შემდეგ უკვე ენერგების დარგვაც. დაახლოებით
აი ესე რაც ვახსენე 259 ჰექტარი უკვე შეღობილია, წლებია ეს შეღობილია, საკმაოდ კარგია იქ ადგილზე მდგომარეობა, თუმცა საკმაოდ უნდა ვახსენო აუცილებლად რომ ძალიან გვიჭირს აი ამ ღობის მთლიანობის დაცვა, რომელიც პირველ რიგში გვჭირდება საქონლისგან დასაცავად და დაზიანებისგან ამ ჩვენი პატარა ნერგების თუ ბუნებრივი თუ ჩვენს მიერ დარგული ხშირად ვცდილობთ ხოლმე და ვთხოვთ მოსახლეობას რომ ყურადღება მიაქციოს ადგილზე განთავსებულია ბანერებიც რომ ეს შეღობილია მხოლოდ იმიტომ რომ აქ ტყის აღდგენა მიმდინარეობს თუმცა ჩვენს თანამშრომლებს საკმაოდ დიდი თავის ტკივილი აქვთ ხოლმე ამ ღობის მთლიანობის დაცვაზე იმედია რომ ამასაც გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში იმ ადამიანების დაცვას უზრუნველყოფს, რომლებიც მიმდებარე ტერიტორიაზე, მიმდებარე სოფლებში ცხოვრობენ. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნათია იორდანიშვილს ეროვნული სადღეღო სააგენტოს უფროსის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. რეკლამის შემდეგ მორიგი თემა და სტუმარი გველოდება. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სიტუაცია, როცა მეგობრებთან ერთად სახლში მარტო ან სულად სამსახურში ყოფნისას სასურველი საჭმელი შესაძენად, დრო ან სულაც უბრალოდ გარეთ გასვლის სურვილი არ გაქვთ, ბევრისთვის ალბათ ნაცნობია. პრობლემის გადაჭრა კი დიდი ხანია მარტივი. განსაკუთრებული არ არის, რომ კომფორტის მოყვარულებისათვის მნიშვნელოვანი პრობლემის სწრაფი გადაწყვეტა და ხარისხიანი მომსახურებაა. გამოწვევაზე პასუხი კი უკვე არსებობს. ვოლტი ეს არის ფინური კომპანია, რომელიც მობილური აპლიკაციის საშუალებით ქალაქის საუკეთესო რესტორნების კერძებს გაგვაცნობს. ეს არის ტექნოლოგიური კომპანია, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ პროცესები მოწინავე ტექნოლოგიის დახმარებით წარმართოთ, ძალიან მარტივად ჩვენ smartphone-ზე манипуляციებით. რა არის ვოლტის უპირატესობა და რა გზას გადის ჩვენი შეკვეთა, ვიდრე ჩვენამდე მოვა? ამის შემოწმებას მარიამ ადამია შეეცადა. საქმიანი დილის გადამღებით ჯგუფი დღეს საკვების მიტანის ფინურ კომპანიას ვოლტს სტუმრა და მოდით ერთად ვნახოთ თუ რა გზას გადის თქვენი შეკვეთა მანამ სანამ უშუალოდ თქვენამდე მოვა. წავედით. ვოლტი 2014 წელს დაარსდა ფინეთში, ჰელსინკში. უკვე 14 ქვეყანაში ოპერირებთ, მათ შორის საქართველოში 2018 წლის მაისიდან. ახლა მომხმარებელს უკვე საშუალება აქვს ბათუმიდანაც შეუკვეთოს, მარტიდან, ამ თვიდან. რა თქმა უნდა, ბათუმშიც უმოკლეს დროში მივართმევთ შეკვეთებს. რა არის ვოლტის მთავარი უპირატესობა? ვოლტის მთავარი უპირატესობა ვფიქრობ არის სიმარტივე და ასევე რა თქმა უნდა, მოკლე დრო მიტანის. ამავდროულად ვცდილობთ აპლიკაციაში დავამატოთ ქალაქის საუკეთესო რესტორნები, ასევე რესტორნებსაც ვეხმარებით ცნობადობის გაზრდაში. პრინციპში შემიძლია აპლიკაცია განახოთ. დავნახოთ რა გზას გადის.
ბატონო. პირველ რიგში სურს რომ განახოთ დელივერის ფუნქცია, რაც ყველაზე აქტუალურია, რა თქმა უნდა. როცა დელივერიზე გადახვალთ, გიჩვენებთ თქვენს არეალში არსებულ რესტორნებს. ასევე გიჩვენებთ დროებს, უმოკლეს დროში პირველად გიჩვენებთ უმოკლეს დროში რა რესტორნები შეიძლება მოვიდეს და შემდგომ უკვე იზრდება დროები. ასევე გვაქვს nearby ფუნქცია, ანუ გვიჩვენებს ჩვენ ტერიტორიაზე ახლოს რა რესტორნებია და შეგვიძლია დავჯავშნოთ მაგიდა ამ რესტორანში, ან უბრალოდ შევუკვეთოთ და ჩვენ თვითონვე წამოვიღოთ ეს შეკვეთა. მოდით ახლა განვათავსოთ შეკვეთა რომელიმე კონკრეტული რესტორნიდან, ვირჩევთ ჩვენთვის სასურველ კერძს. თუ ამ კერძს აქვს რაიმე კონკრეტული ინგრედიენტი, რომელიც არ გვინდა, შეგვიძლია კომენტარში დავწეროთ, მივუთითოთ დეტალური ინფორმაცია, სად გვინდა რომ შეკვეთა მივიღოთ. ამ ეტაპზე ვოლტის ოფისი შეგვიძლია ჩავწეროთ, მარტივად მოაგნებენ და ვადასტურებთ შეკვეთას. თუ თქვენ ახალი მომხმარებელი ხართ, აუცილებელია ბარათის მიღმა. ყველაფერს მითითების შემდეგ, როგორც ბარათის მისამართის კერძის არჩევის შემდეგ, უკვე ვადასტურებთ შეკვეთას და ეს შეკვეთა იგზავნება რესტორანთან. რეალურად შეკვეთის ყველა პროცესს აკურდებით. როდესაც რესტორანმა მიიღო შეკვეთა, რესტორანმა დაამზადა შეკვეთა, კურიერმა აიღო თქვენი შეკვეთა და მოემართება თქვენკენ. როდესაც კურიერი მოგიახლოვდებათ, ავტომატურად გიგდებთ შეტყობინებას, რომ კურიერი თქვენთან ახლოს არის. თუ რაიმე პრობლემა ან კურიერი პირობითად სხვა გზით წავიდა ან რაიმე მაგდაგვარი, ნებისმიერ პრობლემაზე მოკლედ გვაქვს მომხმარებელთან მხარდაჭერის ჩატი, რაც ერთ-ერთი კიდევ დიდი უპირატესობაა ვოლტის ჩემი აზრით. როგორც გითხარით, გვიჩვენებს კურიერის ლოკაციას, რამდენიმე წამში უკვე ჩვენთან იქნება გამოდობა. დილამშვიდობის, მე შემოვერთი როგორც ხედავთ საქმიანი დილას, განვაგრძობთ ამ თემაზე სადია საუბარს, სურს გავხადოთ თქვენი ცხოვრება უფრო მარტივი. ამ შემოთავაზებით და შეიძლება ითქვა ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევის პასუხის მისაღებად საქმიანი დილის სტუდიაში ვოლტის გენერალური მენეჯერი ნატალია ხიზანიშვილი შემოგვიერთდა. გამარჯობა ნატალია, მადლობა ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა გითხრათ, როგორ უნდა გახადოთ ჩვენი ცხოვრება ასე ვთქვათ მარტივი. ან შევავსოთ სიუჟეტში ის რაც იყო, რაც არის ვოლტი. შეგხვდათ შეკვეთიდან ულუფა სამწუხაროდ მე არა, იმიტომ რომ ვიყავი ბათუმში, სადაც გავუშვით ვოლტი, ანუ დავიწყეთ ვოლტის ოპერირება და ამიტომ სამწუხაროდ ეს ულუფა არ შეხვდა, თუმცა ბათუმში მივირთვი. მარიამ შეხვდა. ეხლა ბათუმში იქნება მარტივი და როგორ რას სიმარტივეს გულისხმობს ვოლტი თავისი კონცეფციით? მარტივი არის ის, რომ თქვენ მომხმარებელს თავაზობთ იმას, რომ მასთან ახლოს მდებარე რესტორნებიდან მიიღოს ყველაზე კარგი ხარისხის მომსახურება, ანუ ძალიან სწრაფად მიიღოს მის ადგილზე მისთვის სასურველი რესტორნიდან საკვები. ასევე მნიშვნელოვანი ის არის, რომ არის არჩევანი, ანუ ყველა ადამიანს შეუძლია მისთვის საუკეთესო არჩევანი ნახოს, ანუ თუ არის თქვა აქვს დიეტაზე, ან სურს კონკრეტული სასურველის შეკვეთა, შეუძლია ყველანაირი რესტორანი ნახოს ჩვენს პლატფორმაზე და მიიღოს ეს საჭმელი. რეალურად ეს ნამდვილად კარგი შესაძლებლობა არის იმისათვის და მე ჩამოთვალე დასაწყისში სწორედ ის შესაძლებლობები, როცა შეიძლება რომ ერთ დღეს სახლში ჯდომისას, სახლში ყოფნისას გადაწყვეტო რომ ცივა გარეთ არ გინდა გასვლა. და რამე შეიძლება. და შეიძლება რომ ვიღაცამ სახლში მოგიტანოს, ან მეგობრები ხარ ჩაკრებლები და რეკლამა მახსენდება, ახლა როცა არის შესაძლებელი რომ რაღაცეები ძალიან მარტივად გააკეთო, ის რომ არც ერთი არ გამოგვაკლდება. განვითარება მნიშვნელოვნად ბათუმში იგივე არის, ასე ვთქვათ, თბილისში გასაგებია რომ არის შეთავაზებები და შეგიძლია მიიღო. მნიშვნელოვანია რომ ვისაც ბათუმი ემატება და ბათუმი იქნება ძალიან საინტერესო ცენტრი, მაგრამ მინდა ვიკითხო თვითონ კონცეფციის მნიშვნელობაზე. ფაქტი არის რომ საქართველოში დაახლოებით 1 წელია რაც შემოსული ხართ, მაგრამ ეს არ არის საქართველოს ნოუ-ჰაუ, ასე ვთქვათ, სოფლიოში აპრობირებული მეთოდია. როდის გადაწყდა 2018 შემთხვევით, მაგრამ თქვენში როდის გადაწყდა რომ ქართული ბაზარი ამისთვის მზად იყო და საჭიროება იყო რომ ვოლტი
ყოფილიყო ამ ბაზარზე. დაახლოებით 1 წლის წინ გადაწყდა ის, რომ თბილისს ჭირდებოდა რეალურად საჭიროება იყო, რომ მომსახურება შეგვეთავაზებინა მომხმარებლებისთვის ისეთი სწრაფი, როგორც არის ვოლტი და ამ სწრაფისთვის გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ძალიან მოკლე ვადაში, ან დაახლოებით ორ თვეში თბილისში დაგვეწყო მიტანის სერვისი და მომხმარებლებისგან ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ზუსტად იმან, რომ გეგმა რაც და ხედვა რაც გქონდათ გამართლებულია ამ გადმოსახედიდან? ფიქრობ, რომ დიახ, გამართლებულია ნამდვილად. რამდენი კურიერი გყავთ და დაახლოებით რამდენი შეკვეთა არის დღის ან თვის განმავლობაში, თუ გაქვთ სტატისტიკა რომელიმე ჭრილში? დღის განმავლობაში 1000-ობით მომხმარებელს ვიმსახურებით. ქალაქში ყავს დაახლოებით 600 კურიერი, რომლებიც სხვადასხვა დროს მუშაობენ, ისინი არიან ფრილანსერები, ისინი თვითონ ირჩევენ სამუშაო დროს და მუშაობენ და ძალიან დადებითი გამოხმაურება გვაქვს ყოველთვის კურიერი. ანუ გარდა მომხმარებლების კომფორტისა და შესაძლებლობისა, რომელიც მომხმარებელს უჩნდება და ცხოვრებას უმარტივებს, დასაქმების ნაწილშიც მნიშვნელოვანია და მოდი ამ მიმართულებითაც თუ კი ვინმეს კითხვა აქვს მათაც უპასუხოთ, როგორ შეიძლება რომ ვოლტის კურიერი გახდეს ადამიანი, იმიტომ რომ დარწმუნებული რომ 600-ზე არ არის ლიმიტი და ეს მოთხოვნიდან გამომდინარე, რომელიც მზარდია, ჩემი დაკვირვებით, ყოველ შემთხვევაში ქუჩაში გასვლის შემთხვევაში, როცა მარტივად შეიძლება შემჩნევა, რომ ვოლტის ძალიან ბევრი კურიერი გადაადგილდება, როგორ შეიძლება რომ გახდნენ ვოლტის თანამშრომლები, ფრილანსერები? მათ უნდა შეავსონ აპლიკაცია, ყავდათ თავისი ტრანსპორტი და ჩვენ მათ ყველანაირ დანარჩენ საშუალებებს ვაძლევთ, მათ ვაძლევთ თერმულ ჩანთას, ვაძლევთ ფორმას, უნიფორმას, რომელთაც გამოირჩევიან ისინი ქალაქში და შეუძლიათ დაიწყონ ჩვენთან თანამშრომლობა და დაიწყონ მიტანის. რთული არ არის სამსახური. ძალიან მარტივია და არ გვაქვს კონკრეტული რაღაც მოთხოვნები, უნდა იყვნენ უბრალოდ სერვისზე ორიენტირებული ადამიანები. ბათუმის გეგმებზე მინდა ვიკითხო გაფართოების, რატომ ბათუმი, ანუ რაზეა დამოკიდებული ის ვოლტი შემოა თუ არა ამა თუ იმ რეგიონში ან ქალაქში. ბათუმი გასაგებია, რომ თან ახლა სეზონი მოდის, გაზაფხულია უკვე და ზაფხულიდან დაიქოქება იქ ყველაფერი. რაზეა დამოკიდებული ის ვოლტის გაფართოება, თქვა და ქალაქებში შესვლა. მნიშვნელოვანია ქალაქის ზომა და ასევე მოსახლეობის რაოდენობა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რესტორნების რაოდენობა, რადგან მომხმარებელს გვინდა რომ არჩევანი შევთავაზოთ და იმ ქალაქში სადაც არის საკმარისი რაოდენობა რესტორნების, ჩვენ მზად ვართ რომ შევიდეთ და სულ ვუყურებთ გაფართოების თვალსაზრისით სხვადასხვა ქალაქებს და რა თქმა უნდა თბილისის და ბათუმის გარდა სხვა ქალაქებშიც ვგეგმავთ. ირიბად ძალიან საინტერესო თემამდე მიგვიყვანეთ. ბევრს გვინახავს და კონკრეტულ კომპანიებს არ დავასახელებ და ვოლტამდეც ბევრი პრეტენზია მოგვისმენია, როდესაც რაღაცის შეკვეთას აკეთებს ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება საჭმლის მოტანის სერვისი, თუ უბრალოდ შეკვეთას თქვათ აფიქსირებს, ხშირ შემთხვევაში მომხმარებლების მხრიდან დროსთან დაკავშირებული პრობლემები ფიქსირდება. იმ ფონზე რომ თქვენი მომსახურება დამოკიდებულია სატრანსპორტო გადაადგილებაზე და იმის გათვალისწინებით, რაც მაგალითად დედაქალაქში ხდება და არც ბათუმი არის ესე თავისუფალი სასერნო, რამდენად არის ასეთ ბიზნესში გარანტიები, თქვათ შესაძლებელი მომხმარებლისათვის, რომ დათქმულ დროს, დანიშნულ ვადაში, როცა თქვათ მე მომსახურებაში ვიხდი რაღაც თანხას, მინდა რომ იმ ვადაში შესრულდეს, ანუ ჩემთვის ის არის ღირებული, ხო, ის საჭიროება დგას, რომ თქვენ ამის შესრულებას მოახერხებთ. თან ფრილანსერები არიან ადამიანები, რომლებიც რეალურად უზრუნველყოფენ ამ ყველაფრის ადგილზე მიტანას. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ მომხმარებელს წინასწარ ვაძლევთ დაახლოებით რა ვადაში იქნება მისი შეკვეთიდან მის კართან მისი შეკვეთა. ამის უზრუნველსაყოფად ჩვენ გვაქვს დივერსიფიცირებული ტრანსპორტი. ანუ გვაქვს ასევე სკუტერები, ველოსიპედები და მანქანები. ამინდის და ქალაქში მოძრაობის მიხედვით ჩვენ ვახდენთ რეაგირებას და ზუსტად იმ ტრანსპორტით ვახდენთ საკვების მიწოდებას, რა ტრანსპორტიც იმ მომენტში არის საჭირო. თუ არის გადაწყვეტილი მოძრაობა, შევეცდებით რომ მაქსიმალურად სკუტერები დავტვირთოთ და პირიქით, როდესაც არის საშუალება, თქვათ ავტომობილები, როდესაც წვიმა არის ავტომობილებზე გავაკეთოთ აქცენტი. ამიტომ ჩვენი სისტემა, ზუსტად მაგიტომ ტექნოლოგიური კომპანია, ჩვენ ვართ ტექნოლოგიური კომპანია და ზუსტად ეს მოწინავე ტექნოლოგია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ვუყუროთ ასევე როგორი მდგომარეობაა ქალაქში ტრანსპორტის მიხედვით
გადავიდით და სწორად მოვახდინოთ რეაგირება დროული. ამიტომ მიტანა არის გადაადგილების დღეს არ არის საცხოვრებელი. ვოლტისთვის როგორც ჩვენს არ. იცით რა, კი, ანუ ჩვენ მუდმივად ზრუნავთ იმაზე, რომ მიტანის დრო დავხვეწოთ. ახლა დღესდღეობით 25-30 წუთი არის შეკვეთი და გამზადებიან მიტანამდე, საკმაოდ ეფექტურები ვართ. თუმცა რა თქმა უნდა, გვინდა რომ უფრო ეფექტურები გავხდეთ და უფრო სწრაფად მოვახდინოთ საკვების მიტანა და ამაზე მუდმივად მუშავ და ინფორმაციას ვაგროვებთ და ანალიტიკას ვაგროვებთ და ვუყურებთ ხალხს. რამდენი რესტორანთა გაქვთ ამ დროისათვის თანამშრომლობის თქვა ხელშეკრულება გაფორმებული ან რა ფორმის თანამშრომლობები არსებობს, იმიტომ რომ ვიცი რომ რესტორნების მხრიდანაც ინტერესთან გამომდინარე ხშირ შემთხვევაში ცოტა განსხვავებული თქვა პარტნიორობა დგება იგივე ვოლტსა და ამ კონკრეტულ ტრაფიკების ობიექტი იქნება თუ შედარებით თქვა სხვილი სარესტორნო ჯგუფი. დღესდღეობით თბილისში 200-მდე პარტნიორი რესტორანი გვყავს, ეს ციფრი სულ იზრდება, ანუ ძალიან აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ მეტი რესტორანი შევთავაზოთ მომხმარებელს, თანამშრომლობთ როგორც საერთაშორისო ბრენდებთან, ასევე გვაქვს ადგილობრივი პოპულარული რესტორნები, ასევე თანამშრომლობთ ძალიან აქტიურად მცირე ზომის რესტორნებთან და ვეხმარებით მათ, რომ უფრო ფართო მასებზე გავიდნენ და ამ ინფორმაციის მიმოცვლით სულ ახდენთ მათი განვითარება. როდესაც თანამშრომლობას, ასე ვთქვათ, იწყებთ და ჯერ ურთიერთობის ეტაპზე ხარ და შემდეგ ვაფორმოთ, აი რა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ხარისხი. საკვების ის ხარისხი, რომელიც ჩვენ მომხმარებელი იმსახურებს, ანუ პირველ რიგში ვაფასებთ ხარისხს და შემდეგ რამდენად შეძლებენ ისინი ჩვენ დატვირთვის მიხედვით მომსახურების იმ დროში მოწოდებას, რასაც ჩვენ მომხმარებელს პირდებით. უნდა ველოდოთ თუ არა ვოლტს გამომდინარე იქიდან რომ თქვათ ერთი ბათუმი დაემატა, თქვათ იგივე სხვა რეგიონებში ვოლტის შესაძლოა კახეთში მაგალითად მე მგონი რაღაც ბევრი რესტორანია რა. გააჩნია როგორ შეიძლება რომ ეს ქალაქების მიხედვით და მოთხოვნა როგორ იქნება? მოთხოვნაც უნდა იყოს წესით. დიახ, ვუყურებთ მოთხოვნას, ვუყურებთ რესტორნებს და ვაკვირდებით ჩვენ ყველა ქალაქს მუდმივად და ახლობით 6 თვეში ერთხელ მინიმუმ ჩავდივართ და ადგილს ვნახულობთ რა მდგომარეობაა სხვადასხვა ქალაქში და რა თქმა უნდა ვაპირებთ გაფართოებას. გვაქვს გამოცდილება ვთქვათ ფინეთში, სადაც უკვე 15 ქალაქი გვაქვს ჩართული და უკვე მცირე ზომის ქალაქებზეც გადავედით, სადაც უკვე პატარა მოსახლეობის შედარებით მცირე რაოდენობა, თუმცა არის რესტორნები და ანუ ამ გამოცდილებით რა თქმა უნდა გავაგრძელებთ განვითარებას და საქართველოში გაფართოებას. ყველაზე აქტიური რაიონი დედაქალაქში რომელია? ამ ეტაპზე ცენტრი აქტიურობს უფრო მეტად, ქალაქის ცენტრი, ანუ ვაკეს საბურთალოს ტერიტორიაზე. საცობია და გადაადგილების სურვილით თვითონ არ არის. ბიზნეს ცენტრებიც ასევე სადაც არის ბევრი ოფისები, ანუ ეს არის ძირითადი ბირთვი, თუმცა ვხედავთ რომ უკვე სხვადასხვა უბნებშიც ძალიან პოპულარული ხდება, ანუ ეს არის რა თქმა უნდა ისევ რესტორნებზე დამოკიდებული, რაც მეტ რესტორანს შევთავაზებთ მომხმარებელს, მით უფრო მეტი მომხმარებელი იქნება მზად რომ გამოიყენოს ჩვენი მომსახურება. მომხმარებელს და სერვისზე და რა თქმა უნდა კმაყოფილ კლიენტზე, რომელთან დაკავშირებითაც ვოლტი მუდმივად აახლავს მათ შორის Facebook-ზე ინფორმაციას. მადლობა თქვენი თვითმწვერვალ ჩვენთან ერთად სიახლეებს ყოველთვის საქმიანობის მაყურებელს დიდი სიამოვნებით გაუზიარებთ ისეთი კომპანიების შესახებ, რომლებიც ახალს ნერგავენ ქვეყანაში და ვოლტი ეს არის ტექნოლოგიური კომპანია, კიდევ ერთხელ გამომარტავ, რომელიც უზრუნველყოფს, რომ რამდენიმე დაასაქმებული და რამდენიმე სფეროში მოღვაწე ადამიანები ერთმანეთს დააკავშირებენ, რაც თავარია კლიენტებმა მიიღონ უფრო მეტი კომფორტი და სარგებლობა. ნატალია ხიზანიშვილს ვოლტის გენერალური მენეჯერის მასპინძლის სტუდიაში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. საკონსტიტუციო სასამართლოსგან დაგროვებითი საპენსიო რეფორმის შეჩერებას ორი ორგანიზაცია ითხოვს. საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის და იურიდიული კომპანია თორაძე და პარტნიორების გაერთიანებული სარჩელის განხილვა სასამართლოს მეორე კოლეგიამ გუშინ დაიწყო. არგუმენტები მოსამართლეებს მხარეებმა გუშინვე წარუდგინეს და შესაბამისად ახლა ჯერი მათსია. რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და მოხდება თუ არა საქმე არსებითი განხილვის ეტაპზე. მოსარჩელეები საპენსიო სისტემაში მოქალაქეების იძულებით ჩართვის გაუქმებას ითხოვენ. როგორი იყო არგუმენტები მოსარჩელეების მხრიდან და იმ ხარის მხრიდან, რომელიც წარმოადგენდა თავად საპენსიო სააგენტოს, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ედუარდ მარიკაშვილი საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის იურისტი გვერდება Skype-ის დახმარებით. მოგესალმებით ბატონო ედუარდ. მადლობა იმისთვის, რომ ხარ ჩვენთან ერთად სატელეფონო ჩართვით გვერდება ბატონი ედუარდი. რა მოხდა გუშინ საკონსტიტუციო სასამართლოს განხილვაზე? რა არგუმენტები იყო თქვენი მხრიდან და იყო თუ არა კონტრარგუმენტები იმ ხარისგან, რომელიც შესაბამისად იცავს პარლამენტის პოზიციას, ანუ ამ კანონპროექტის
საკონტრაქტის პოზიციას, კანონის პოზიციას. დიახ, მოგესალმებით. გუშინ დასრულდა განწესრიგებელი ხდომა საკონსტიტუციო სასამართლოში ჩვენი სარჩელთან დაკავშირებით. სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს მიიღებს თუ არა არსებითად განსახილველად ამ საქმეს. რა თქმა უნდა, ჩვენ თვლით, რომ აღნიშნული იძულების ჩართვის მექანიზმი ამ შემთხვევაში გესმით ხო ჩემი? დიახ. იძულების ჩართვის მექანიზმი არის არაკონსტიტუციური, ვინაიდან ის თავსახად ლახავს ჩვენს საკუთრების უფლებას და მეორე ნაწილი იყო ჩვენი თანასწორობის დარღვევის საკითხი. ამ შემთხვევაში პარლამენტს ძირითადად არც უარყვია ის საკითხი, რომ აღნიშნული რეგულაციები ჩვენი საკუთრების უფლებაში იჭრება, თუმცა მათ ძირითადი არგუმენტები მიემართებოდა იმას, რომ ეს შეჭრა ჩვენს უფლებაში იყო გამართლებული, რაც ძირითადად უკვე არსებითი ხდომის ნაწილი არის. ამ შემთხვევაში სასამართლოსთვის მნიშვნელოვანი იყო დადგენილიყო, ჰქონდა თუ არა ამ ნორმების შემხებულობა ჩვენს საკუთრების უფლებასთან და ეს მე ვფიქრობ, რომ სასამართლომ ნათლად დაინახა ამ შემთხვევაში და ვთვლი, რომ ეს გახდება ერთ-ერთი საფუძველი იმის, რომ სასამართლო ნამდვილად შეამოწმებს ამ რეგულაციების. ანუ თქვენ თვლით, რომ ის ორი არგუმენტი, რომელიც სარჩელში არის მოყვანილი, აქედან ერთი განსაკუთრებით იძლევა იმის, თქვათ, თქვენთვის იმედის ქონის შესაძლებლობას, რომ ეს საკითხი იქნება საკონსტიტუციო სასამართლოში განხილვაზე გადასული? დიახ, მინიმუმ საკუთრების უფლებასთან ეს სადაო ნორმები უნდა შემოწმდეს, ვინაიდან უფრო აშკარა არის საკუთრების უფლებაში ჩარევის საკითხი. როდის უნდა მიიღოს გადაწყვეტილება სასამართლომ? არის თუ არა კონკრეტული ვადები, როდესაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ გუშინ იყო ხდომა ჩანიშნული, ასევე იყო გავრცელებული ინფორმაცია, რომ გუშინვე უნდა მიიღო გადაწყვეტილება, მიიღებდა თუ არა წარმოებაში ან გამოიტანდა თუ არა ამ ტიპის დასკვნა სასამართლო. არ არის ესეთი პრაქტიკა დადგენილი, რომ იმავე დღეს გამოაქვს, პირიქით უფრო გრძელ ხანგრძლივი ვადები აქვს წარმოების საკონსტიტუციო სასამართლოს, ხათვიანი ვადა აქვს წარმოებაში მიღების საკითხის გადაწყვეტის, თუმცა ჩვენ იმედს გვაძლევს ის საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ მალე იქნება ეს პასუხები სასამართლოდან, რომ ჯერ სარჩელი შეტანიდან შედარებით უფრო სწრაფად ჩანიშნა სასამართლომ აღნიშნული საქმის განხილვა. პირველი განხილვა და მეორე ჩვენ ასევე დაყენებული გვაქვს შეჩერების შუამდგომლობა სადაო ნორმების და ისეთ შემთხვევებში, როდესაც შეჩერების შუამდგომლობა არის დაყენებული, სასამართლო უფრო მალე ცდილობს, რომ გადაწყვიტოს და გასცეს მხარეებს. და ამ შემთხვევაში ჩვენ ეს შეჩერების შუამდგომლობაც გავმიხილეთ გუშინდელ ხდომაზე და აქაც ვფიქრობ, რომ ის ზიანი, რომელიც ადგება განსაკუთრებით დამსაქმებელს დამსაქმების საკუთრებას არის შეუქცევადი გამოუსწორებელი, რაც აშკარად ჩვენი აზრით უნდა გახდეს ამ ნორმის შეჩერების საფუძველი. თუმცა გუშინვე გავრცელდა საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელის კომენტარი სწორედ ამ პროცესის პარალელურად, რომ იმ შემთხვევაში თუ საკონსტიტუციო სასამართლო ამ მოსარჩელეების პრეტენზიებს გაითვალისწინებს და შესაბამისად კონსტიტუციასთან შეუთავსებლობას დაადგენს, ადამიანები, რომლებიც რიცხავენ და ჯერჯერობით ყველას აქვს ვალდებულება, რომ საპენსიო სააგენტოში გადარიცხოს 2% დამსაქმებელმა და სახელმწიფომ სარგებელს უკან დაიბრუნებენ. კიდევ ერთი გამოწვევა, რომელიც ამ სარჩელს უკავშირდება, ამ სტუდიაში მათ შორის საუბარი ჩვენი ერთ-ერთი რესპონდენტისგან შედგა ასეთი ფორმით, რომ თუ კი კანონმდებლობაში ცვლილება შევა, თუნდაც მცირედი ან დეტალური, შესაძლოა ამ სარჩელმა ძალა დაკარგოს. რა ხდება ასეთ შემთხვევაში და ელოდებით თუ არა, გაქვთ თუ არა რაიმე ინფორმაცია, რომ შესაძლოა მსგავსი სქემით მოხდეს ამ სარჩელის, თქვა, წარმოებაში მიღების შეჩერება, ან ახალი სარჩელის მომზადების აუცილებლობა გახდეს საჭირო. აი უკან დაბრუნებასთან დაკავშირებით გაგცემთ ჯერ პასუხს. ჩვენ თვლით, რომ არც რომელიმე საკანონმდებლო აქტი, არც კონსტიტუცია არ იძლევა ამ შემთხვევაში იმის შესაძლებლობას, რომ ეს თანხები არაკონსტიტუციურად ცნობის შემთხვევაში უკან დაბრუნდეს. ვინაიდან ზოგადად კონსტიტუციაში არის შესაძლებლობა, რომ იდაო უკანონოდ მოყენებულ ზიანზე და ამ შემთხვევაში სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ნორმის მოქმედება ნიშნავს იმას, რომ ის მოქმედებს ლეგიტიმურად და ეს შენაკანები არის კანონიერი. ანუ ამ კანონიერ შენაკანებზე უკან მოთხოვნის უფლება აღარ ექნება შემდეგ დამსაქმებელს.
ანუ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ თუ კი თქვენი სარჩელი დაკმაყოფილდა, თუ არ იქნება კეთილინება, ან თუ ახალი დადგენილება არ მიიღო პარლამენტმა, ეს თანხა შეიძლება საერთოდ ვერ დაუბრუნდეს ვერც დამსაქმებელს და ვერც დასაქმებელს. ხო, თუმცა საკუთრება ხო არის იმ ადამიანების ეს თანხა პერსონალურ ანგარიშზე მოხვედრილი, არის იმ ადამიანების საკუთრება, ვინც გადარიცხა და შეიტანა უკვე, შეიტანა გააკეთა მინიმუმ ორჯერ. ან ამ შემთხვევაში მოთხოვნის უფლება არ აქვს? არა, ანუ მე ვსაუბრობ დამსაქმებლის პერსპექტივიდან ამ შემთხვევაში. ანუ გადადის მთლიან დასაქმებული საკუთრებაში ეს თანხები, სანამ გაუქმდება კანონი, ან დაკარგვად გამოცხადდება და უკვე დამსაქმებელს აღარ აქვს შესაძლებლობა, რომ ეს თანხების უკან დაბრუნების შესახებ იდაოს სამართლებრივად. და ეს დამოკიდებული ხდება მხოლოდ კეთილნებაზე, ამ შემთხვევაში სააგენტოსი, ანუ ისინი ესე განმარტავენ, მაგრამ რეალურად ეს მათი შეხედულება არის, ანუ კანონიერი გზები არ არსებობს იმის, რომ ეს თანხები დამსაქმებელმა დაიბრუნოს. გასაგებია, რაც შეეხება შესაძლო ცვლილებას იმ საკანონმდებლო ნორმაში, რომელიც უკვე მოქმედებს, რამაც შესაძლოა გამოიწვიოს თქვენი სარჩელის ბათილობა, ხო? ანუ ის აღარ იქნება ადეკვატური არსებულ კანონმდებლობასთან. მსგავსი ხრიკები ბევრჯერ გაუკეთებია საკანონმდებლო ორგანოს, თუმცა არ ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ამ გზას მიმართავს, ვინაიდან ფაქტურად ეს იქნება აღიარება იმის, რომ ამ ნორმებს აქვს პრობლემა და აი მსგავსი მანიპულაციებით ცდილობენ, რომ თავდაპირველად საკონსტიტუციო სამართლოში ნორმის განხილვა, თუმცა ეს ჩვენ ვერ შეაჩერებს ჩვენ მიმართებას იმისას, რომ ეს ნორმები არის მართლაც არაკონსტიტუციური და თუ ესე გააკეთებენ, ჩვენ ახალ სარჩელს შევიტანთ აუცილებლად. გასაგებია, ბატონო დურა, ბოლო კითხვას დაგისვამ, თქვენ 9 თვე ახსენეთ, მაგრამ ვარაუდი ის ოპტიმისტური, რომელიც თქვენ გაქვთ, მაინც მინდა ვიკითხო, დაახლოებით რა პერიოდში ელოდებით წარმოებაში მიღებასთან ან არ მიღებასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას? ახლა კიდევ აღნიშნავ, რომ ვინაიდან ვითხოვთ შეჩერებას ამ ნორმების და ეს ზიანი გამოუსწორებელი ზიანსაც ფაქტურად ვასაბუთებთ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 2 თვეში შეიძლება იყოს პასუხი როგორც წარმოებაში მიღების, ასევე ნორმების შეჩერებასთან დაკავშირებით. კარგი, დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, დავაგებთ ამ ინფორმაციას და ჩვენს მაყურებელს და BMG-ს ვებგვერდის მკითხველებს აუცილებლად მუდმივად გავუახლებთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაციებს. ედუარდ მარიკაშვილი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის იურისტი, საუბრობდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსგან დაგროვებითი რეფორმის შეჩერებას 2 ორგანიზაცია ითხოვს. ეს არის საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის და იურიდიული კომპანია თორაძე და პარტნიორების გაერთიანებული სარჩელი. კოლეგიამ გუშინ დაიწყო ამ სარჩელის განხილვა და დაახლოებით 2 თვის ვადაში, თუმცა საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს 9 თვიანი ვადა გადაწყვეტილებისათვის მიიღებენ თუ არა წარმოებაში ამ კონკრეტულ სარჩელს. თუ ფიქრობთ, რომ ჩვენი შემდეგი თემა, რომელიც 8 მარტს არაფრით უხდება, უბრალოდ ჩემს აზრს გეტყვით, რომ ძალიან ცდებით, სწორედ რომ საარმართო ამბავი გვაქვს ახლა საქმიანი დილის ეთერში, როგორც არ უნდა ვიზიარებდეთ თუ არ ყოფდეთ ამ დღის სადღესასწაულო მნიშვნელობას, ამბავით ეს ახლი კი ასეთია. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრის 112-ის მობილურ აპლიკაციაში ოჯახში ძალადობის შესახებ ინფორმაციის და სასარგებლო რჩევების საძიებო სივრცე გაჩნდა. როგორ შეიძლება ძალადობის მსხვერპლისათვის აპლიკაცია საშველი იყოს, ან რას მოიცავს საერთოდ ეს პროექტი, ამას უფრო დეტალურად ნინი ლონგურაშვილი გაგოცნობს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება 112-ის ოფისიდან. ნინი, დილა მშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც. ნამდვილად სარვამარტო ინფორმაცია არის ქალბატონებისთვის და ალბათ არა მარტო ქალბატონებისთვის. მე მაყურებელს ახლა ვაჩვენებ თუ როგორი აპლიკაცია არის და აქვე დავამატებ იმასაც, რომ iOS-დან თუ Android-დან უფასო არის ამ აპლიკაციის ჩამოწერა. აი, ასე გამოიყურება ეს აპლიკაცია 112-ის, შედიხარ მარტივად და რაც მთავარია, აპლიკაციას არ ჭირდება ინტერნეტი. SOS-ს როცა დააჭერთ, უკვე ავტომატურად იძახებთ 112-ს და ავტომატურად 112-ის ცენტრში შემოდის ადგილმდებარეობა, ანუ აღარ გჭირდება დარეკვა და სად იმყოფები, ეს თბილისში ხარ, თბილისის გარეთ თუ ასე შემდეგ. ამ ღილაკზე დაჭერით უკვე შეტყობინებას უგზავნი ოპერატორს ინფორმაციაზე თუ რის შესახებ გჭირდება დახმარება და ეს უკვე დარეკვა. ანუ ძალიან მარტივი და მოსახერხებელი აპლიკაცია არის. ეს აპლიკაცია დაახლოებით 1 წელია უკვე რაც ჩაშვებულია, თუმცა როგორც შენ აღნიშნე, ახლა უკვე დაემატა ოჯახში ძალადობის შესახებ ინფორმაციაც და
და ასევე საჭირო რჩევები თუ რა არის ძალადობა და რა ფორმები აქვს მას. ჩვენ ახლა შემოგვიერთდება 112 საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი სალომე გელუდაშვილი, დილა მშვიდობისა. მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან და პირველ რიგში გილოცავთ რამარც. დილა მშვიდობის, დიდი მადლობა, მეც გილოცავთ და მივილოცავ ყველა ქალბატონს დღევანდელ დღეს, განსაკუთრებით 112-ის თანამშრომლებს, იმ ქალბატონებს, რომლებიც ამ წუთებში ცხადან ცენტრში და იღებენ შეტყობინებებს გადაუდებელი დახმარების შესახებ მთელი საქართველოდან 24 საათის განმავლობაში. სალომე, მოგვიყევით აპლიკაციის შესახებ, ანუ რა რის შესაძლებლობას იძლევა და რაც ჩაეშვა ეს აპლიკაცია უკვე დაახლოებით 1 წელია, რამდენად ხშირი არის მომართვიანობა თუ უფრო მეტად მაინც რეკავენ 112-ის ცენტრში? მოგახსენებთ, პრინციპში წელიწადზე მეტია, რაც მობილური აპლიკაცია არის აქტიური და შეუძლია ნებისმიერ მსურველს რომ იგი გამოიყენოს, თუმცა მომართვიანობა დღესდღეობით უფრო მეტი არის ტრადიციული დაკავშირების არხებით, უფრო მეტად შემოდის ზარები, იგივე როგორც მობილური ტელეფონიდან, ასევე ფიქსირებული ტელეფონიდან. მაგრამ მობილური აპლიკაცია არის ძალიან კარგი საშუალება 112-თან დაკავშირების. ჩვენ ამის შესახებ მუდმივად ვაწვდით ინფორმაციას მოსახლეობას და დარწმუნებულები ვართ ცნობადობის ამაღლების შედეგად უფრო მეტი მომართვიანობა იქნება მობილური აპლიკაციით, ვინაიდან 112-ის მობილურ აპლიკაციას აქვს მთავარი უპირატესობა ადგილმდებარეობის განსაზღვრის ფუნქცია და ასევე ის ფუნქციები, რომლებიც თქვენ წეღან ჩამოთვალეთ, სოშჩუმი განგაშის ფუნქცია, ასევე ჩატის ფუნქცია იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანები ვერ საუბრობენ და უშუალოდ მათზე ძალადობენ, ყაჩაღობა, კონფლიქტია და ამით საფრთხეს შეუქმნიან საკუთარ ჯანმრთელობასთან სხვების გარშემოყოფების, სწორედ აღნიშნული ფუნქციონალით შეუძლიათ რომ დაგვიკავშირდნენ 112-ის ოპერატორს მიეწოდონ ინფორმაცია თუ რა დახმარება სჭირდებათ. სალომე, ნამდვილად მოსახერხებელი არის და ამაში დროის დაკარგვა აღარ ხდება. მაშინ როცა 112-ში დარეკო, უთხრა რა მისამართზე ხარ, რა ხდება მის თავს, როცა მოქალაქე რეკავს. რამდენად არის საინტერესოა დაცული მოქალაქის პირადი ინფორმაცია, როცა აპლიკაციას ხმარობს? კი ბატონო, მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, დაცულია. თავად Google Play Store და ანუ iOS-ი უზრუნველყოფს დაცვას ამ მონაცემების. ამას გარდა 112 პირადი კომპეტენციის ფარგლებში და მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად უზრუნველყოფს ამ ინფორმაციის კონფიდენციალურობას და დაცვას. მე მინდა აქვე აღნიშნო, რომ მობილური აპლიკაცია სამენაზეა, ხელმისაწვდომი ქართულად, რუსულად და ინგლისურად და ამას გარდა ის ყველა ფუნქცია და სასარგებლო რჩევები, რაც არის განთავსებული მობილურ აპლიკაციაში, სამივე ენაზე ხელმისაწვდომია. ასევე 2019 წლიდან გახმოვანდა და ადაპტირდა მხედველობის არ მქონე პირებისთვის მობილური აპლიკაცია და ახლა უკვე იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ პრობლემა მხედველობის, უკვე შეუძლიათ რომ ისარგებლონ 112-ის ყველა ფუნქციონალით. ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით დილიდან ჩვენთან ერთად. ჩვენს მაყურებელს ამ სარვამარტოდ გააცემთ ძალიან საჭირო ინფორმაცია. მადლობა თქვენ ამისთვის. როგორც სალომე გელუდაშვილი 112-ის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი იყო ახლა ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში და მე შეგახსენებთ რომ გაეროს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით 112-მა დაახლოებით 1 წლის წინ ჩაუშვა აპლიკაცია, რომლის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ რომ ცენტრში აპლიკაციის მეშვეობით ძალიან მარტივად და მოსახერხებლად დარეკოთ და გუშინ დღიდან უკვე მას დაემატა ოჯახში ძალადობის შესახებ ინფორმაციაც და საჭირო რჩევებიც. მადლობა ნინის, მადლობა 112-ის შესაბამის სამსახურის საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისათვის. დარწმუნებული რომ ძალიან საინტერესო სტატისტიკა იქნება, მათ შორის უკვე ამ აპლიკაციის ამოქმედებიდან შემდგომ რაღაც პერიოდის განმავლობაში მისი გამოყენების პრაქტიკის ძალადობასთან დაკავშირებით. დიახ. სოფოს უნდა დავაკონტაქტო რამე თემაზე აუცილებლად და მოვიკითხო დღის ბოლოს. მოკლედ რეკლამაზე გავდივართ და ამ თემებს ჩვენ რეკლამის დროს განვიხილავთ. წინ ძალიან საინტერესო ამბავი გელოდებათ, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პარასკევი ანალიტიკის დღეა, ელენე კვანჯელაშვილის ანალიტიკის და წინასწარ გაგიმხელთ, რომ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის დღეს განსაკუთრებით საინტერესო ამბები მოგვიმზადა. რამდენიმე დღის წინ ელენემ და გიორგიმ არც მეტი არც ნაკლები ჯერ კიდევ ოფიციალურ გახსნამდე შერატორ მეტეხი პალაში საშური შეკრება მოაწყეს და ძალიან საინტერესო დისკუსიის მაყურებლებისათვის გასაზიარებლად ბიზნეს მედია ლანჩის მორიგი ჩანაწერიც გაკეთდა. ვინ არიან ამ შეხვედრის მონაწილეები, რატომ შეირჩნენ ისინი და რას უნდა ველოდოთ დღეს ჯერ საქმიანი დილის ეთერში და ცოტა მოგვიანებით უკვე ანალიტიკაში ამას ელენე თავად გვეტყვის, ელენე დილა მშვიდობის. კიდევ ერთხელ საეთერო სალამი შენ. მოდი შენ უთხარი მაყურებელს, ჯერ შერატონი მოგეწონა თუ არა, რომელიც გახსნამდე დალაშქრეთ სრულად და მე ვინ არიან ის ადამიანები, ვინც თქვენთან ერთად მიიყვანეთ, ჯერ კიდევ ოფიციალურ გახსნამდე ამ არაჩვეულებრივ და ძალიან დიდი ისტორიის, ფაქტობრივად საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიის ასაკის სტონე სასტუმროში. და რა ხდებოდა იქ? ეს სასტუმრო არის, აი ჩვენი თაობის ბნელი 90-იანების ნათელი კაშკაშა, ესე ვთქვათ, მაგალითი ეხლაც ძალიან მაგარია. ეს ძველ ასოციაციებს იწვევს, ეს არ არის ბოლომდე დაკარგული, მაგრამ ბევრად უფრო თანამედროვეა, ბევრად უფრო ფუნქციურია და მოკლედ ძალიან მოგეწონა. იმ კადრებიდანაც ჩანს, აი რო დადიხარ და ყველგან რაღაც ჩარტის წერტილს უყურებ, კამერა რო გინდა რომ დადგა. ნინი ლონგროშმა გამოგზაურა, მაგრამ დაერწმუნებულია რომ უშუალოდ ნახვის შემდეგ კიდევ უფრო კარგი შეგრძნებები გველოდება წინ. რაც შეეხება იმ შეკრებას, რომელიც ავაანონსე. ესე იგი, შეკრება, ესე იგი, გიორგი მოიფიქრა, ცხადია ეს რაღაც ახალი სული ჩავბერეთ ბიზნეს მედია ლანჩს. ბოლომდე ისეთი არ გამოგვივიდა როგორც ბიზნეს მედია ლანჩია და ამიტომ ნახავთ რომ ამ ქუდის გარეშე არის და თქვენც მიხვდებით რატომ, იმიტომ რომ საერთოდ სხვანაირი გამოვიდა და ამ ჯერზე ჩვენ ესე ვთქვათ შევკრიბეთ როგორც ჩვენ ვეძახით კურაციოს დამფუძნებელი მამები. ანუ დავით გზირიშვილი, გიორგი გოცაძე და აკაკი ზოიძე. თავიდან ძალიან ბევრი ვიფიქრეთ რა ყოფილიყო თემა სასაუბრო ამ ადამიანებთან ითი დაგვეწყო, ვიფიქრეთ ჯანდაცვა, ვიფიქრეთ საპენსიო რეფორმა, მოკლედ ყველაფერი, მაგრამ ბოლოს აი ამ დისკუსიაში მივედით იქამდე რომ ეს შეიძლება იყოს ესე ვთქვათ სერიები, სადაც უბრალოდ ჩვენი შეხედულებით საინტერესო რესპონდენტებს და უბრალოდ ჭკვიან ადამიანებს და სხვადასხვა ტიპის გამოცდილების მქონე ადამიანებს და ისეთი გამოცდილების და ისეთი ზუსტად ფართო გამოცდილების ზუსტად კვალიფიკაციის ადამიანებს როგორც ამ შემთხვევაში მოხდნენ პრაქტიკულად შევჯერდით რომ ამ მედია ლანჩზე მიდივართ ერთადერთი კითხვით და ეს ერთი კითხვა იყო რა აფერხებს განვითარებას. დარწმუნებული რომ ამ განვითარების რაღაც ეტაპზე იყო საუბარი სამედიცინო მიმართულებითაც იყო მათ შორის უბრალოდ როგორც ბოლოში ესე ვთქვათ კაკიზოიძე მაგნიშნა რომ ყველაზე ცოტა მაინც ჯანდაცვაზე ვილაპარაკეთო მაინც ასე გამოვიდა მაგრამ ჩემი აზრით გამოვიდა ძალიან საინტერესო ძალიან დინამიური ისეთი ისტორიების გახსენებით რომლებზეც ნაწილი საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა რომ ანუ ხო საერთოდ ეს ინფორმაცია არსებობს და პრაქტიკულად აი ჩვენს ესე ვთქვათ აი მოვლენების ზოგი მძიმე ზოგი ესე ვთქვათ სასაცილო მოვლენების ანუ აი ამ მოვლენების შუაგულში აღმოჩნდებით და მართლა მოგზაურობა არის ესე ვთქვათ თავარი სიახლე და ასე ვთქვათ აი ეს დინამიურობაც ალბათ იმან გამოიწვია რომ წინასწარ არ არის დაგეგმილი რაღაც თემები, კითხვები არის ერთი კითხვა რომელიც შეიძლება რომ ბევრი მიმართულებით განავითარო
ხოლთან ადამიანებთან, ვისაც შეუძლიათ რომ ბევრი მიმართულებით გესაუბრონ და კვალიფიციური, ასე ვთქვათ, აზრი მოგაწოდოთ და ცხადია რომ ეს და ზუსტად აი ეს შეთამაშება, ესე ვთქვათ, რაც მათ შორის არსებობს, ხო, ანუ პროფესიული, მეგობრული და დავინახავთ ჩვენ ანუ ამ ხაზს თვითონ ავითარებენ და ძალიან საინტერესო თქო, ესეც ცხადია არის ძალიან დიდი უპირატესობა, ესე ვთქვათ, ამ ფორმატით, როდესაც ერთმანეთს ძალიან კარგად თან ისე კარგად არიან ერთმანეთთან შეწყობილები, როგორც ეს სამეული. ჩვენ ნახავთ საქმიანი დილის ეთერში რამდენიმე წუთში პირველ სერიას ამ ძალიან საინტერესო შეხვედრის თავისუფლად შემიძლია თქვა, იმიტომ რომ მე მოვახერხე გამომეყენებინა რაღაც უპირატესობები და მე ნახა ეს დიალოგი. თუმცა მეორე ნაწილი დღეს ანალიტიკის ეთერში გელოდებათ, რომელსაც ელენე თავად წარადგენს და არანაკლებ საინტერესო იქნება, ვიდრე საუბარი, რომელსაც რამდენიმე წუთში მოვისმენთ. დღეს ანალიტიკა ძალიან საინტერესო ბევრ რესპონდენტს და თემას შემოგთავაზებს, მაგრამ ერთი რომელიც ჯერ არ ვიცით, ეს დამოკიდებული იქნება სულ რამდენიმე წუთში გასავართ პრესკონფერენციაზე. ნამდვილად ბრიფინგზე, რომელიც უცებ ჩაინიშნა გუშინ, პრემიერი ატარებს ამ ბრიფინგს, დაანონსებული კონკრეტული თემა არ ყოფილა და უბრალოდ მიმდინარე თემებზე იქნება ბრიფინგი, თუ თვალს გადავავლებთ, რა იყო მიმდინარე ამ კვირის, წინა კვირის და ამ ბოლო პერიოდის ზუსტად ნახოთ. ისიც საინტერესო იქნება ეგეც. ისიც ფაქტია, რომ ამ კვირაში არ ყოფილა არც მთავრობის სხდომა, არც დედაქალაქის მთავრობის სხდომა და გუშინ კახაკალაძემაც გამოიყენა სხვა პლატფორმა იმისათვის, რომ კომუნიკაცია გაეგრძელებინა მოსახლეობასთან. მან გვიან ღამით გამართა Facebook Live-ი, სადაც ტრადიციულად, როგორც უკვე ჩამოყალიბდა ეს ტრადიცია, პასუხობდა იმ შეკითხვებს, რომელიც მოქალაქეების მხრიდან ისმებოდა. მართალია, live პრესკონფერენციის გამართვის პრაქტიკა მამუკა ბახტაძესაც აქვს, თუმცა ის დღეს ინგოროყას 7-ში გეგმავს 11 საათზე, რომ საკუთარი ვთქვათ, პოზიციები გაგვიზიაროს, როგორც დაანონსებულია მიმდინარე პროცესებზე. ტელეპიროლის მაყურებელი, რა თქმა უნდა, ამ პრესკონფერენციას პირდაპირ ეთერში ხილავს. BMG-ს Facebook გვერდის მხარდამჭერები და მიმდევრები მას ასევე პირდაპირ ეთერში მიადევნებენ თვალს. თელარა გელანდია იქნება წარმოდგენილი კანცელარიაში და სიახლეებსაც, რა თქმა უნდა, BMG-ს ვებგვერდის მკითხველები გაეცნობიან იმ თემებთან დაკავშირებით, რომელზეც მამუკა ბახტაძე გააკეთებს აქცენტს. ანალიტიკაში შევაჯამებთ და ველოდებით ძალიან ბევრ საინტერესო კითხვაზე ასევე პასუხს თუ რა თქმა უნდა ჟურნალისტებს ექნება შესაძლებლობა, რომ რამდენიმე კითხვით მიმართონ პრემიერ-მინისტრს. და დაპირებული ლანჩი, რომელიც დავაანონსეთ ძალიან საინტერესო გარემოში, ძალიან საინტერესო შემადგენლობით და ძალიან საინტერესო თემებით, რომელსაც ერთი მთავარი კითხვა ჰქონდა თავში. წინასწარ გაგაფრთხილებთ, თუ ლანჩს ეთერში შემოგთავაზებთ, თავიდან არ შეშინდეთ და რა თქმა უნდა, კარგ დასვენებას გისურვებთ ამ უქმეებზე. ამ შეშინების ამბავს კი ედგარ ყაზახაშვილს მივაწევთ, რომელიც ყველა რესპონდენტს პატარა გამოცდას უწყობს ხოლმე. ეს ჩვეული პრაქტიკაა მათთვის, ვინც BMG-სთან ურთიერთობს და ვრცელი ინტერვიუები მოგვიმზადებიან მათთან. გიტოვებთ ამ არაჩვეულებრივი შეხვედრის პირველ სერიას, მეორე სერიას ანალიტიკაში უნდა დაელოდოთ. ბედნიერი უქმეებს გისურვებთ და შეხვდებით ორშაბათს. ესე აკეთებს ყველა რესპონდენტის წინ და არაფრთხილებს და მთელი კოლაჟია შეკრული. ესე ესეთი ტიპები ეს ხდებიან და ჩვენ გამოძრებული ხალხი ვართ. გამოძრებული და ბიზნესმედიისგან. სუდანში, სომალიაში და ადგილებში ვართ ნაყოფ. ერთად. ცალ-ცალკე და ერთად. ისე სხვა შეკრების მიზეზი ეს იყო. თქვენი ერთად ყოფნა პროფესიული თავის დროზე, კურაციოს ქვეშ. გარდა იმისა, რომ ცალსახად ელენე დამემოწმება, რომ ბიზნეს მედიასთვის გამორჩეული რესპონდენტები გზანდებით. ამას უკვე ბევრჯერაც მithkoms და არც ახლა დავმალავ, მაგრამ არის თემა, თქვენ გაერთიანებდათ საერთო საქმე, დღესაც უაღრესად დაკავებული ხალხი გზანდებით, მაგრამ დღეს საერთო საქმეში ფერხულში სხვადასხვანაირად ხართ ჩართული. ჩვენი შეკრების მიზეზიც ეს არის. ჩვენ დღეს არ ვსაუბრობთ ჯანდაცვის ან სოციალურყოფის ან საპენსიო მიმართულების რაიმე თემაზე. ჩვენთვის მნიშვნელოვან ადამიანებთან ერთად, არ ვიცი რამდენადაც გინდა რიტორიკულად ჟღერდეს, გვაინტერესებს გავშალოთ კითხვაზე პასუხი მივიღოთ თქვენგან. რა აფერხებს განვითარებას? არც ეს ჩაიშლება ალბათ და რაიმე წინასწარი დღის ეს რიგი მე არ გამიმზადებია და მე ვიცი რომ არ ჩენ. არა, ნამდვილად არა, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ის შემთხვევაა, როდესაც
ცალკე მართლა ძალიან საინტერესო რესპონდენტები ხართ და ყოველთვის გვიხარია როცა ჩვენთან ხართ. დღეს ვნახავთ ერთად რა გაერთიანებთ და რა არა. არც მაშინ გაგვიმარჯოს. თქვენ სამშესანიშნავ ინიციატივას ჩვენ შევქმნით, იმიტომ რომ როგორი ჩვენ თქვენ შეხვედრას ხო ფიზიკურად საქართველოში ეს უკვე კარგია. ახალი წლების გარდა თემანას გარდა, ნუ ახლა ეს ცოტა დასტაღვიღუზე ჩავუშვა და შედერები. კაკი ხო, მაგრამ ისა იშვიათია რა. ხო ფიზიკურად არ გამოწევს, მე და ეს ძალიან ხშირად უფრო სხვა განხდებით, ვიდრე საქართველოში. ბოლო შეხვედრა ან თურქეთის აეროპორტთან საქმეა. ან სხვა ქვეყანებში. მადლობა შეგვაერთიანებს, რა გვაერთიანებს ძალიან დიდი წარსული და ძალიან მაგარი წარსული, ახალგაზრდობა რასაც ქვია, საიდანაც მოვდივარ და თაში ერთად სიარობით იზბილიკებზე, სადაც აფალთხვა, რაცა შინელი ზურგჩამთით, აი წელს რო წვიტავს გახსოვს, ძველი პრეზენტის შადებული მამასის ხვაც ნაშონი წონაც კონსერვის ქილა რაღაცა არის მოკლედ აი მამასის ხვაც ნაშონი ტაუტით ენზეზე რო ინახებოდა ის ტუშონკები და აი ეს გვაერთიანებს და მე გავვითარდებოდა საჭმელი და მე გავჩერდებოდ ეს არის ერთი და მეორე გვაერთიანებს რომ ამ ქვეყანას რო რაღაც მესიმო იმის მერე ტუშონკების მერე ხო გამვითარდით თუ არა არა ტუშონკების ახლა იქიდან დაიწყება ყველაფერი საფუძველი იქ ხო და მე ჩვენაშვილების კიდე რა იმიტომ ისე მოხდა რომ ჩვენაშვილები ერთად დაამთავრეს სკოლა ერთ კლასში სწავლობდნენ სკოლაში კლასში ერთად ხო რა აი ძალიან მაგარი კი ამერიკულ აკადემიაშიც ერთად და ხო და მე დაფრენა რა ბუდეებიდან რა მაგრამ ეს გადაყვა შვილებს კიდე რა კაკი მოსვევინო და დაიწყო ლაპარაკი. ანუ ზოია რომ მოდის ჩემთან სახში, ეს უკვე კაკი ორი. კაკი ორია. რა საერთოდ ბევრი რაღაცა სიზნელეც წარმატებაც მეყოფა. და საერთოდ ალბათ ინტერესებიც რაც არის დაწყებული თხილამურებიდან დამთავრებული პროფესიული ინტერესებით, რაც არის ჯანდაცვის სისტემები, სოციალური სისტემები და რაღაც უფრო ახლა საერთოდ ჯანდაცვის სისტემა მოგდა წლებია უკვე ამაზე მუშაობდით სხვადასხვა რანგში, სხვადასხვა აუ მე დავწერე ყველას უნდა ესეთი რა პერსპექტიული ექიმები რაღაცა და ყველამ დავამებეთ ექიმების თავი პრაქტიკულად სახელობის სტიპენდიატები ყველა 12 წელს ხო ისე რა იყო მაგის მიზეზი ისე რა იგი ნუ ჩვენ პრინციპში ხარ მე გიორგის ხონებული სიმონ რომ იყო ჩემი მასწავლებელი ну საკუთარი გიჟები ვიყავით იმიტომ რომ გავიკეთეთ კათედრიდან წავედი ესეც ამოვიდა მომავალი მიანი მოყოფილიყო კაკი გასაგებია სკოლა ნევროლოგიის და დავიწყეთ რაღაც იდეალისტური პროექტები შარიკელების მსგავსი როდესაც $200 ვიხდიდით არენდაში $200 92 წელს ფული იყო მაგით ოჯახი ანტრეპრენიორული სასწავლებელი იკვეთება პირველი კაპიტალი საინვესტიციო 26 წლის მე ვარ 26 წლის 27 წლის ექიმი და მე მეყოფილიყავი ოჯახის ექიმი დავირქვი და უნდა ვთქვათ ჩემი მოსაყობნა გაკეთებული იყო ამით და გვეფარა ეს ყველაფერი და მე კი რაღაც დავჩერონა და აი ეს გიჟები ანუ იდეალისტები ვიყავით ძალიან რა მაგ იდეალიზმი მოყოლა კიდე ერთ საინტერესო მაგრამ ექიმები აღარაო რა მოყოლა ისტორია რომ სკურაც გაკეთებული სამედიცინო კომპანია კურაცი რომელიც არის კერძო სექტორში მოთამაშე ერთ-ერთი პირველი სამედიცინო კომპანია და არის აფხაზეთი დაეცა აფხაზეთი დაეცა და არის ექიმების საზღვრების გარეშე რომელსაც აქვს სავსე საწყობი წამლებით ორ თანამშრომელი აქვს არის კურაცია რომელსაც წამლები არ აქვს ორ თანამშრომელი აქვს და არის ნუ ყველაზე გამახსოვრებათ ახლა ეს ოპერაცია ჭუბერზე რო გადმოდიან სტოლულები და არის სანთელი ხო რომელიც ალპინისტებისგან შემდგარი რომელმაც ბანაკები დასცა გზაზე ამ ჭუბერის გზაზე რომ რამდენიერად დახმარებოდნენ ამ გაჭირებულ ხალხს ეს მაწვდი სხვა შორის ახალგაზრდა კურაციოდან წასული ზემოთ სამედიცინო სამსახურს ეს აწარმოებდა იქ და ქვემოდან ჩვენ ვეხმარებოდით იქ რაღაც ვერტალეთი წამლები რო გადააგზავნო კარგი გამახსენე ახლა ეს მე არ ვიცოდი გამახსენე ახლა ის რა პროფესიული ვიცე-პრემიერ-მინისტრი რომელიც კურირებდა იმას რა ქვია დავსახა გვარი არ გვიდა გვარი არ გასკურირებდა ამ ჯანდაცვის ოპერაცია თლიანად ხო ქუთაისთან
ქუთაისიდან კურირებს და ქუთაისში ჩასული ვარ, ჩატანილი მაქვს ორი სავსე პიკაპი, წამლებით, ну თითოში არის დაახლოებით ალბათ 1 ტონა წამალი, რაც ამ ხალხს ჭირდება ეხლა რაც გითხრეს რაცით რაც გადმოცეს, სავსე არის. და მოვიდა ერთ-ერთი ჰუმანიტარული ორგანიზაცია, სახელს არ დავასახებ და მოიტანა Slim Fast-ი. ანუ Slim Fast-ი რა არის? პაკეტში არის, დიდი პაკეტი არის, წონა აქვს ძალიან ცოტა და კალორიაჟი აქვს 0. და ჭიდაობა მიდის ჩავდებთ წამლებს ვერტალეთში, იმიტომ რომ თვითამწეობა აქვს ვერტალეთს, თუ ვერტფრენს და გაუშვებთ ამას ჭუბურში, თუ ჩავდებთ Slim Fast და ამ კაცს უხსნება ეს Slim Fast-ი არავის არ ჭირდება. ეს ჭირდება მარტო ამ ჰუმანიტარულ ორგანიზაციას, რომ თავის სახელით დააწეროს, რომ ოპერაცია ჩაატარა შარში. და რამდენი მიჭიდავთ, იცი რომ ამას წამალი ასრულებს. ზემოთ ბოლოს რის ვაივაგლახით ნახევარ მანქანა ჩაგვადებიეს და ძმაიძიმა პერიოდი. მაინც და დღესაც მახსოვს 11 ვერტმფრენი უკრაინიდან, აი რომ მოვშორდი აეროპორტს და რომ მოვდივარ ქუთაისისკენ და უცბად გუგუნი მესმის ციდან და ავიხედე და უკრაინელებმა ხო 11 ვერტმფრენი გამოგვიგზავნეს დამატება. ჩვენ ერთი ყავდა თუ ორი. ეგენი ვარ ყოფილიყო ნიკიტა. ეგენი ვარ ყოფილიყო და ესენი ჩამოვიდა მოვატრიალეთ მანქანა. დამსწრები არ იყო მიწოდაზე წავლებით გავავსეთ ეს. დამაგარი ისტორიები მოგიღებით. ეხლა რა ხდება? სადავართ? დაგამოწვევების წინაშე ვართ, როც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხო, აი მაგ წარსულიდან ძალიან სწორი იყო რომ გაიხსენე. მე კერძო ბიზნესში არ ვიყავ. ხო, ეს ფონდში ვიყავ. ეს ხო, ეს ფონდში ხო. ჩვენ კერძოში ვიყავ და თან ვიყავ კონკურენცია. კი, რომელიც ყველა და 25 წელს სოთმაჩი დავა. ხო, 25 დავა. ის ფონდის გაკეთე ერთ-ერთი მიზეზი რა იყო, იცი რომ თქვით რომ ხა ჩვენ ვთქვით რომ აი რაც გავაკეთეთ ეს ისეთი რამეა რომ ეს ქვეყანას გამოადგება, მაგრამ ეს ქვეყანას გამოსადეგი რომ ქვეყანამ შეძლოს გამოიყენოს, ამას ჭირდება კიდე არაკომერციული ერთეული, რომელიც ამას მიცემს ინფორმას და მიართმევს რა. ამ გადაწყვეტებს, აი როგორ შეიძლება ეს გავაკეთო, კითხვა, აი როგორ აგერ არის. საზოგადოებას რომ ეს გამოსtildeება ამერიკული მოდელი, რომელიც საქართველოში ჩვენი რისკი დაიმეთ, ჩვენ შევქმნით, ამას ქვეყანა გამოიყენებს რა. ეს ხარ იდეალისტი. აი კითხვა მქონდა ამერიკული რო ახსენეთ, კარგია რო ახსენეთ. მანამდე საზღვარგარეთ იყავით ნამყოფი, ანუ სადმე ნახეთ ეს და აი ველოსიპედი არ გამოიგონეთ თუ მართლა ველოსიპედი გამოიგონეთ. ველოსიპედი იყო წიგნებით და მე ამერიკული ველოსიპედი ავაწყო. ეს იწარმოებული პერიოდი ეს არის, სადაც ინდუსტრია ცალკე ვითარდება, ცალკე კურტანეზე ფარმაცევტული თავის ბიზნესთან ვითარებდა. ჩვენი იდეალისტები დავჯექით და თქვით რომ ჩვენ გვიდა ესეთი მოდელი შევქმნა. სანდაც მე ფულს გავაკეთებ, იმიტომ რომ შენ ავათახარ, იმიტომ რომ შენ არ გახდები ავათ. ცალკე ხაზარაძე ბანკს აშენებდა მაშინ. მამუკაც ეს ჩვენ ერთი ვიზები ვიყავით რა. ყოველდღე თავი პრეზიდენტი გამდა. მე კაკი მიდის ამერიკაში, პოსორი არა 96 წელი. ჩვენაში მუშაობდა კაიზერში. ხო, რომ იქ ეს ენახა უკვე თვითონ ხელსახები და ეს ჩამოიტანა და რომ ჩამოდის კაკი, მაშინ საოცარი პიროვნება თავრობაში არის ავტოჯობინაძე, რომელიც არის ჩემ წარმოდგენით ერთ-ერთი ყველაზე ესე დინამიური ავანტიურისტი, რომელსაც აი არასვენებს რა და უნდა გამომცადე ყველაზე. ხო, ეგ შედეგი მე ეგ უკვე აპგრეიდი კაკისთან. ეგ არის აპგრეიდი იყო და მანამდე ჯერ აპგრეიდი სამინისტროში არის და ჩვენი გუნდიდან კაკი ასე შემწირეთ სახელმწიფო სამსახურს, ვთქვით რომ აი კაკი ეს ცოდნა იცის და კაკი იქნება და იმუშავ. ანუ ჩვენ არ გვინდოდა რა და დღემდე ჩვენ გიორგის მოვიდოთ და ჩვენ არ ყოფილოთ სახელმწიფო სამსახურში. თუ თქვენი ინტერესიც იყო. ინტერესი ყოველთვის იყო, თუმცა ხა ანუ წარმოვიდგინათ, ხა იმ პირობებში, როდესაც საკმაოდ ძიმე იცის გიორგი, ჩვენ პრაქტიკულად ერთდროულად ვიყავთ საჯარო მოხელეები, ამერიკიდან ჩამოცა, ას ქონდა $4,000 შემოსავლის, რომ გადასახადს არ ვიხდიდი, ბინაში ფულს არ ვიხდიდი და მანქანა უფასოდ ქონდა და სოშული ვყავდა რა და აქედან ჩამოდიხარ $65 ხელფასზე. ანუ იდეალიზმის იმხელა ისე ასე თქვა თემა რომ აი ვიღაცა უნდა უკურნალოს სისტემას, რომელიც სისტემამ უკურნალოს პაციენტს და ეს თემა არის ხა ჩვენ კარგად ახსოვს. სამაგოდ ეს იყო რომ მაშინ სხვა გზა არ იყო და ამ შემთხვევაში ფონდი, კურაციოს ფონდი ეხლა გამხელად შეიძლება ხელფასს მიხდი და რეალურად ხა იქ მე სხვა ადამიანი ასრულებდა ამის შემთხვევებში და ამ შემთხვევაში
ასეთი ისტორია არის ეგეთი. და ნუ აი ეს იდეალიზმი გამოყვა. მე მეორედ იგივე 12-16 წელს. ხო, შენ მეორე წელს დაყო იდეალიზმის, რომელსაც უკვე მე უკვე იდეალიზმი. არც მე მაინც გონია რომ შეიძლება შეცვალო რაღაცა რა. მანიაკალური. ცოტა ცუდნოტაზე შემოვიყარები. აი ის ეთიკა, რაზეც დავუშვათ საუბრობდით ახლა ხო, რომ ჯანმრთელობაზე კეთდება ფული და არა იმაზე, რომ ვიღაც ცუდად არის და ავად არის. ამ ეთიკა მოიკიდა ფეხი საქართველოს. ბერძნოთ არა. ხო, მიზეზები რა არის? არასორი мотиваციები, რომელიც სისტემაშია და აი და ამ გეტყვი ხა რა, მოდი გეტყვი. კითხვა დაისვა პირველი კითხვა დავუბრუნდეთ რა. ჩემი აზრით რა ფერხებს განვითარებას ამ შემთხვევაში. მეც გეტყვით ხა რეგიონში დავდივართ ყველა და ვიცით რომ საქართველოს თუ იმენ გააკეთა რამე რეფორმები საქართველოს გააკეთა ჯანდაცვის სფეროში. ხა საუბარიც არ არის ბევრად წინააღმდეგ შეიძლება ბალტიისპირეთის ქვეყნები და ხა ესტონეთი გამოყო რომაც უფრო ყოველ შემთხვევაში მიზანი მართლა ბოლომდე მიიყვანა ეს ერთი რეფორმა რაც ქონა თუმცა ეხლა ციკაც ამ ცოტა ცვლიან სისტემას მაგრამ თანამდებრული იყო ანუ წარმატებული ამ შემთხვევაში იყო თანამდებრობაში ჩვენთან პრობლემა იყო მთელი ეს 27 წელიწად ვაკეთებდით ხანქარისებულ რეფორმას 180 გრადუსიანს რა 4-ჯერ შევცვალეთ ჩვენ რადიკალურად მიმართულება ჯანდაცვის სფეროსთან. შეიძლება რომ აღმახნული მე დაღმა თავიდან და ჯერ უნდა გახვიდე იმ დაღმა მოხდანში და მე შეიძლება პროგრესი მიაღწიო. თუნდაც მოდელს პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. პრინციპული მნიშვნელობა აქვს, რამდენად თანამდებობად ახორციელებ იმ მოდელს და ამიტომ პასუხი ამ კითხვაზე არის პოლიტიკა. არა, არ მინდა არჩევნები პოლიტიკა. პოლიტიკური ბიზნესები არის საზოგადოებაში შეთანხმებას ვერ მივახციეთ ამ როდესაც გავიყავით, როდესაც გაიყო ეს ერი, ხო, ორ ნაწილად ხო გაიხლიჩა რაღაც ეს ამისტები და იმისტები და ეს ამისტები და იმისტები დარჩა დღესაც, ხო? პირველი ანუ არ არის ეროვნული ერთობა, არ არის თემა, რომლის ირგვლივაც არსებობს ეროვნული ერთობა. და მაშინ ეს რა, რატო არა გვაქვს? აი დავგვიდეთ, რატო აქვს სხვაზე რატო არ გვაქვს ჩვენ? აი რატო ვერ აქვს პასუხი? მე ის მიკროსოციალური საზოგადოება ეს პასუხი მაქვს რომ 2000 მიკროსოციალური საზოგადოება. არა, მე მგონია რომ მე მაგაზე ჩემი პასუხი იყო დაახლოებით 97 წელია, ერთი ჩვენი მეგობარი, რომელიც მუშაობდა კანონზე. მე მეკავარ როდის უფლებო მნიშვნელოვანია. ხალის რომელსაც უნდა ხელოვნური განაყოფიერებით დააჩინოს ბავშვი, მაგრამ ეს ბავშვი იქნება ამ საზოგადოებაში შერიცხული როგორც ისეთი, თუ იმ ბავშვის უფლება რომ დაიბადოს. და არა, მე კითხვა ეთიკური კითხვაა რა, ის უფლება პრიმატი, ანუ რას უნდა მიეცეს ის და მე ხომ ჩემი შესაძლებლობა უთხარი, მაგრამ მე დავხვდები და თქვი რომ ეხლა ხვდები რომ ესენი ამასო წერენ, ამას არ უნდა გააფრთხილოს პარლამენტში ეს გაგიჯგინდება და კითხვა გამიშა რომ მე ვინა ვარ. ან მე ჩემმა აზრმა სადღაც გადავწყვიტოს და მე დავხვდები გიორგი, ვის უნდა ვკითხოთ ეგეთი რა და ამ ფიქში მივედი იმ დასკვნამდე რომ ის ვისაც რა გვეკითხა ისანი დაახლოებით 24-27 წლებში გაჟღვითეს ამ ქვეყანაში. და ჩვენ პრაქტიკულად თავსაჭრელი ხათმობრივით ვარ ერთი საუკუნე რა. ანუ ჩვენ არა 90 წლებსა დავაკეთეთ ახლა რა. არა, კი, მაგრამ გიორგი და მამების თაობაზეც ახლა გადავყრა წყალში ხა. ის თაობა, რომელმაც ამ ის რაღაცა კრიტიკული მას ადამიანების, აი ავტორიტეტი რასაც ქვია, რომელმაც უნდა თქვას ის რა არის ამ ჩვენ იმაში ჩვენ სიკეთე ეს არის და კეთილ და ბოლოს ეგ არის განსხვავება. ახლა მაგრამ იქნებ არ გჭირდება ეს ავტორიტეტი. იქნებ შეგვიძლია რომ ჩვენი თვითმაგირებულება აი ეს კონტეინერი, აი ეს როგორ ავტორიტეტები არ გვინდა. არა, ავტორიტეტი იმდენ კი არა ვაიმე, იმიტომ რომ იქ სადაც მე კი არ არის ავტორიტეტი არ არის, რომლებიც ღირებულები ადამიანებს ღირებულების ქმნიან და ავტორიტეტი. ავტორიტეტმა შეიძლება აბსოლუტურად არასწორი ღირებულები მოგახსოვოს თავზე. საუბარია ავტორიტეტული ადამიანები, რომლებიც ღირებულებებს არჩევანი ღირებულებებს ადარაჯოზე არის. ხო, მე არჩევანი გავაკეთე. ეს არ არის ავტორიტეტი ეს არ ნიშნავს იმან თქვა ეს დავეცი მე მოხლებს. მაგრამ მე რო კითხვა გამიჩნდა მე წავალ და იმას ვკითხავ, წავალ ამას ვკითხავ, ამოდიხარ და ვიფიქრებ. ანუ იქ სადაც მე მექნება ათულა რაღაცა, რაღაცა უნდა ათულა და იყო ჩვენ არ გვაქვს პასუხები. ან მაშინ ეს ყავსავს უნდა ვკითხოთ ახლა ისე. მაგრამ ღირებულება ხო გადაფასებასაც ეკონომიკა. ინდივიდუალიზმი ღირებულება თუ სოლიდარობა არის ღირებულება რა. კანონმორჩილება ჩვენთვის ღირებულება თუ
თუ ახაც ვთქვათ ნაკლები დიქტატი სახელმწიფოს მხრიდან თუნდაც კანონის შემთხვევაშია რა. ანუ ანარქიზმი პირობითად დავარქვათ, კანონმორჩილება და ანარქიზმი, თავისუფლება, დიდი თუ ასე ვთქვათ წესრიგი. ანუ აქ თემები არის, რომელზეც ჩვენ პასუხი როგორც წელს არ აგვაქვს. დიდი ამპლიტუდის მატარებელი აი შეხედეთ ბალტიისპირეთის ქვეყნების ნაციებს თავისი ღირებულება, რომელსაც ვერ მოასწრო კომუნისტებმა 40 წლის განმავლობაში წაეშალა, იმიტომ ის თაობა დარჩა და მათ აქ კონკრეტული ღირებულებაა. ხო თქვა კანონმორჩილება, აქ რაღაცა სოლიდარობა, აქ წინ ქვეყნის სურვილი. ასეთ თემებზე არის. ჩვენთან დღეს ეკლექტიკა არის აბსოლუტურად. ვიღაც ნაწილი ამბობს ამას, ვიღაც ნაწილი ამბობს ამას და რჩება ბოლოს ქარიზმატული ლიდერი და ამ თავდება ყველაფერი.